ჩვენი დრონდელი მომხსენებლები, ქალთონი ნაირა და ბატონი გიორგი, ჩვენთვის პირველად მოუსმენ, ესე ვთქვათ, ქალთონ ნაირას, არასდროს არ მქონია ის შესაძლებლობა, რომ მომესმინა ქალთონ ნაირასთვის პირდაპირ, ესე ცოცხლად, და ეს კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ეს განსაკუთრებით გამოწვევა ჩვენთვის, რომ არასდროს არ მქონია ეს შესაძლებლობა მისი მოსმენის და პირდაპირ უშუალოდ მოდერაციის საკითხს გაუწევა და ამიტომ თამთა დამეხმარება რაღაცებში. თუ რაღაცები გამომჩა. ქალთონ ნაირას მიუხედავად იმისა, რომ არასდროს არ მქონია ქალთონ ნაირას ცოცხალი მოსმენის შესაძლებლობა, მაგრამ ჩემი ერთ-ერთი საუკეთესო მეგობრის რეკომენდაციით, დაახლოებით 5 წლის წინ წავიკითხე მისი წიგნი, პირველი ორი წრე და ყველა სხვა, და იმ პერიოდში, როცა მე სხვა შეხედულებები, სხვა აზრები მქონდა რაღაც საკითხებთან დაკავშირებით, ამ წიგნმა შეიძლება ითქვას აი ტრანსფორმაციული ზეგავლენა მოახდინა ჩემზე და ძალიან სხვანაირად დამანახა ის 90-იანების გამოცდილებები, რაც არსებობდა საქართველოში და რაც ასე მწირია, ასე ცოტა, მათ შორის ქართულ აკადემიაში და მათ შორის წერილობით წყაროებში, ან შეიძლება ძალიან ბევრი ნაშრომი ამ კუთხით დაწერილი, მაგრამ ხშირად ძალიან სუბიექტური და სამართლიან არ არის აღწერილი რაღაც საკითხები. და ზუსტად ეს წიგნი, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც მომენტში შეიძლება მხატვრულ ნაწარმოებად აღვიქვათ ეს წიგნი, იყო ჩემთვის ეს ცოდნის მომცემი იმასთან დაკავშირებით, თუ რა მიმდინარეობები, რა კონტექსტი არსებობდა 90-იან წლებში. და ამ წიგნიდან სხვადასხვა გუშინ გადავხედე რაღაც ნაწილს ქალთონ ნაირა და ერთი საინტერესო წინარება იყო თქვენი დაწერილი, სადაც ამბობთ, რომ ქართველ გლეხსო საქართველოს ინსტიტუტად უყვარსო და ასევე მთელ საქართველოს, ანუ ქართველებს ზოგადად საქართველოს და სამშობლოს კონცეფცია ინსტიტუტად უყვარდა. ეს ინსტიტუტის დონეზე სიყვარული რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა როცა ვსაუბრობთ ერის მშენებლობის საკითხებში, რაზეც ბატონ გიორგის ძალიან ბევრი ნაშრომია წაკითხული და სხვადასხვა მისი ერთ-ერთი ნაშრომიდან ვიცი და ყოველთვის მივიყენებ ჩემ ნაშრომებში ციტატას, რომ ჩვენ ერის მშენებლობის პროცესში ვართ და არ ვართ ჩამოყალიბებული ჯერჯერობით. ზუსტად ამ წინაებამ ძალიან დამოფიქრა მე პირადად, რომ ინსტინქტურად სიყვარული ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაცების გაცნობიერებული, ესე რაციონალური გადაწყვეტილების მიღება რაღაცებში გვიჭირს ხოლმე. და აი ზუსტად ეს 90-იან წლები ალბათ შეიძლება ამ წინაებაში გავაერთიანოთ, ხო, რაღაცა საბჭოთა კავშირის დაშლის პარალელურად არსებდა მიმდინარეობები, რომელიც ხშირად იყო ინსტინქტური, ხშირად იყო ემოციური, ძალიან სევდიანი რაღაც მომენტში და ეს ანტიკოლონიური თუ ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობებში ძირითადად ძალიან ვიწროდ ხედავდით იმ საკითხებს, რასაც ქვია ერის მშენებლობა, რასაც ქვია ადამიანის უფლებები და რასაც ქვია ერთიანი სოლიდარული კონცეფციის შექმნა სახელმწიფოს შესახებ. მეც აღარ გავაგრძელებ, ძალიან ისეთი არეული ალბათ შესავალი გავაკეთე, მაგრამ ალბათ ქალთონი ნაირა თავისი შესავალი სიტყვით უფრო კარგად დაგვანახებს ის, თუ რა ხდებოდა 90-იან წლებში, შემდეგ ბატონ გიორგი თქვენ გთხოვთ ალბათ და შემდეგ ცოტა დრო გვექნება იმისთვის, რომ დისკუსია დავმართოთ და კითხვა-პასუხის რეჟიმში გავაგრძელოთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. დაახლოებით გვაქვს გარკვეული 2:30 და ძალიან ბევრი კითხვის დასმის შესაძლებლობა გექნებათ. მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით ყველას. მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. გამოგიტყდებით, რომ არ ვიცოდი დღეს რისთვის მომდიოდი, ვიცოდი, რომ ძალიან კარგი ახალგაზრდები იკრიბებოდნენ ჩვენთან, სხვადასხვა კუთხიდან, სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლები, და რადგან ეს კავკასიური სახლია და სწორედ ეს არის მისი იდეა, რომ ყველა სახლია, მომინდა თქვენთან შეხვედრა. და დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ აქ ხართ ყველანი
ზოგი შორიდან ჩამოვიდა, ზოგი ახლოდან და რომ ზათვარ რაღაცა ვისაუბროთ ერთმანეთთან გულწრფელად. ხო და არ მეგონა რომ უნდა მოხსენებელი მე ყოფილიყავ, მე მეგონა რომ უნდა მოგსამებოდით უბრალოდ. ამიტომ ვეცდები ახლა რომ თქვენი მედი და მოლოდინი არ გაგიმტყუნოთ მაინც და მაინც. იცით რა, ეს პერიოდი, აი საბჭოთა კავშირის დაშლიდან დღემდე, რაც ჩვენ გავიარეთ, არსად არ გაანალიზებულა თანმიმდევრულად და შეიძლება ითქვას, ეს ისტორია არ არის შექმნილი. რო კითხო ქართველებს და კავკასიელებს, ძალიან უყვართ თავიანთი ისტორია, მაგრამ რასაც მე უყურებ, რომ 30 წლის მანძილზე არავითარი ისტორია არ შეიქმნა სამხრეთ კავკასიაში საერთოდ, რომ რა მოხდა, რატო მოხდა, ვინ არის დამნაშავე, რატომ არავინ დაისაჯა, პასუხი ვინ აგოდა, ასე შემდეგ, რომ უბრალოდ სკოლაში მაინც ვასწავლოთ ბავშვებს, რის რა იყო ეს 30 წელი, ხო? ეს გვიჩვენებს, რომ პირიქით, ასე ისტორიის მიმართ ჩვენ ვართ ძალიან გულგრილები და ძალიან ვშიშობ, რომ ასეთი ხალხები საერთოდ ისტორიამ არ ამოისროლოს თავისი კონტექსტიდან. ხო და აი ახლა ჩვენ მთელი ამხნის მანძილზე მეც რომ მეკითხები, ან იქ ხან წიგს ვწერ, ხან ესე ის ვწერ, ხან გამომდივარ, ფრაგმენტულია ეს მაინც, იმიტომ რომ ეს ვერასოდეს ვერ ჩაენაცვლება ობიექტურად, მეცნიერულად ნაწარმოებ ანალიზს და შექმნილ ისტორიას, ხო, რასაც ჩვენ ახლა ყველანი უნდა ბეღრდნობოდეთ, ხო, მართალია? ჩვენ აგერ ის ვერ გაგუვია, ვინ მოკლა, რატო მოკლა, ჩვენ წინ ხდება, ჩვენს თვალზე ხდება ამბები და ისე აგურევო ხოლმე თავგზას ეს მედია და კიდე ცალკე სტრუქტურები, რომ მე მაგალითად არ ვიცი ხოლმე ბოლო საბოლოოდ, მაინც არ ვიცი ხოლმე რა მოხდა. ხო და ეს ეტყობა ჩვენი ხალხებისთვის დამახასიათებელია, არ იცოდნენ თავიანთი სინამდვილე, მაშინაც კი როცა უშუალოდ არიან ჩართული ამ სინამდვილეში და როცა ეს სინამდვილე მათი აწმყოა. ხო მართალია? აი ხა ამიტომ აი საიდან მინდა ხა დავიწყო ამაზე ლაპარაკი, იცით, აი ეს კავკასიური სახლი არის სწორედ ამ ისტორიის მატარებელი, რაც განვითარდა გარკვეულწილად შემქმნელიც და ძალიან აქტიური მონაწილე სამყოველიესი. მაგრამ ის ორგანიზაცია, საიდანაც წარმოიქმნა კავკასიური სახლი, როგორც კავკასიის ხალხთა სოლიდარობის ადგილი და თანამშრომლობის ადგილი, აი ეს იდეა თვითონ, რომ კავკასიის ხალხები, განსაკუთრებით სამხრეთ კავკასია, როგორც თანამშრომლობის და სოლიდარობის გარეშე უბრალოდ არავითარი მომავალი არც ერთ ქვეყანას არ აქვს და თავი არ უნდა მოიყო. Ну, აი ეს იდეა, ამ სახლის იდეის ირგვლივ განვითარების ჩამოყალიბებული ეს სახლი თვითონ წამოვიდა, ასეთი ძალიან საინტერესო ორგანიზაცია იყო და უნიკალური მთელ საბჭოთა კავშირში, საქართველოში იყო თბილისში. ეს იყო ისა თარგმნელთა კოლეგია, ასე ერქვა. Ну, შინაარსი იყო თარგმანის ცენტრი, რო თქვა, და ძალიან პროფესიული, შეიძლება ითქვას, თარგმნის აკადემია. და რითი იყო, იცით, ეს საინტერესო, რომ აქ გაერთიანებული იყვნენ უამრავი ენის მცოდნები, ანუ სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლები. და ესე იგი ადგილობრივები, ჩამოსულები იყო, აი ესეთი მართლა ინტერნაციონალური ორგანიზაცია და რა ხდებოდა, რომ ითარგმნებოდა კავკასიის ხალხთა ლიტერატურა ერთმანეთის ენებზე. ეს მართლა უნიკალური ორგანიზაცია იყო და ესე იგი ქართული ლიტერატურა გადიოდა საზღვარგარეთ, უცხო ენებზე და კავკასიის ენებზე ითარგმნებოდა, უცხოური ლიტერატურა ითარგმნებოდა ქართულად და ასევე ესე იგი როგორც გითხარით კავკასიის ხალხთა ლიტერატურის სერიოზული შესწავლა ხდებოდა აქ, ფოლკლორიდან დაწყებული თანამედროვე ლიტერატურა და ისიც ითარგმნებოდა ქართულად და პირიქით. აი ესეთი ძალიან საინტერესო ორგანიზაცია იყო და ძალიან ღია, ძალიან დემოკრატიული, იმიტომ რომ ის იყო ეროვანი. და შემთხვევით არ არის ძლიერ გამსახურდი, ან პირველად ეს ორგანიზაცია გაუქმა. აი ეს და 80-მდე პროფესიონალი მთარგმნელი, მათ შორის ბაჩანა ბრეგვაძე და ვახუშტი გოტეტიშვილი და ყველანი იქ იყვნენ გაერთიანებულები, ქუჩაში დატოვა. ეს ხდება 89 წელს, ესე იგი იმიტომ რომ ნაციონალიზმი, აი ამ მრავალეროვნულობას ებრძვის. სწორედ ნაციონალიზმი არის ესეთი
აი ესეთი მონოლოგური მოვლენა, რომ ვერიტას დიალოგს, სწორედ თავისი ბუნებით და გარდა ამისა, ნუ პოლიტიკური დივიდენდების დაგროვება ძალიან ადვილად ხდება სწორედ აი ამ აგრესიული ნაციონალიზმის საშუალებით, რასაც წარმოადგენდა ჩვენი მოძრაობა, რომელსაც ეროვნული მოძრაობა უწოდდა და მე არ უწოდებდი არასოდეს მას ეროვნულ მოძრაობას, იმდენ უარყოფით მომენტ შეიცავდა, მე მას უწოდებდი ანტიკომუნისტურ მოძრაობას, ებზოდენ კომუნისტურ ხელისუფლებას, ოღონდ რა მეთოდებით და როგორ, აი ეს არის უკვე სხვა საკითხი, იმიტომ რომ მთელი ეს დაქცევა და არეულობა და ქაოსი საქართველოში რაც განვითარდა და ეს ესე იგი სწორედ ნაციონალური შუღლის განვითარებას მოჰყვა. იმ გაუფრთხილებელ დამოკიდებულებას ოსების მიმართ, აფხაზების და იქნება აზერბაიჯანელების სხვების მიმართ. ამას მოყვა თითქოს ძალიან უბრალოდ დაიწყო ყველაფერი. ძალიან პატარა ნაპირწკალი იყო საჭირო და შემდეგ წამოვიდა იქედან ესა და დამთავრდა იმით, რომ დაკარგულიყო ეს აფხაზეთიც და ოსეთიც და კიდეკაი სხვა რეგიონებიც არ მიყვა. ეს იყო შესაძლებელი, ისე მიდიოდა საქმე იქადა. იმას მოგახსენებთ, რომ ის რომ გაუქმდა ეს ორგანიზაცია, აი ნახეთ როგორ პოზიტიურს, როგორ ებრძვის თავისი ბუნებით დესტრუქციული და მტრული. გაუქმდა იმის ნანგრევებიდან წარმოიშვა ეს კავკასიური სახლი, სხვათაშორის ეს მისი მეორე ოფისი იყო და პირველი ოფისი იყო დადიანის ქუჩაზე, აი პარალელური ქუჩა როა, პირველ ნომერში თუ ორ ნომერში, მე ხო აღარ მახსოვს. ისიც გაყიდეს მერე და იქ ბანკი გაჩნდა ძალიან სწრაფად, როგორც ესეთი სიმბოლო კაპიტალიზმის, ბანკი გაჩნდა იქ სადაც იყო უძლიერესი ჰუმანიტარული ორგანიზაცია, რომელიც აერთიანებდა ნაციონალურ უმცირესობებს. ამ კუთხით ეს ყველაზე ღრმა პლატფორმა, ენა, ენობრივი დაახლოება, ენის სწავლა, გესმით, ეს არის რაც ახლობს ყველაზე მეტად ადამიანებს თარგმანი. როდესაც თქვენ ხალხს გაიცნოთ მისი საუკეთესო მონაპოვრეს, მისი საუკეთესო ნაწარმოების საშუალებით, იმ ხალხის მიმართ თქვენ სულხო განწყობილებები გაქვთ, უკვე სხვა სიმპათიზები გაქვთ. მომართალია, როდესაც მისი სულიერი პროდუქცია შენთვის ახლობელია, იქნება ეს აფხაზი, აზერბაიჯანელი, სომეხი, თუ არაფერი არ იცის შენს გულით მაცხოვრებელი ხალხის ერის, რა გაუკეთებია, რითია საინტერესო, როგორ გამოხატა თავისი ვაება, სიხარული, ეს ხო საერთო ენა ადამიანური. ეს კონტაქტები ძალიან ზედაპირული იქნება. თუ არ იცნობ ახლა სიღრმისეულად, წარმოიდგინე, ანუ ადამიანებს შორის ურთიერთობა როგორია. ახლა მე თუ არ ვიცი, რას შრომობს, რას აკეთებს გულში, რა აქვს, რა განიცა და რა ბავშვობიდან მოდის, რა მეგობრობა არის ახლა ეს, აბა რაზე ვილაპარაკოთ, ხო, რაღაც უნდა ძალიან სულიერად ვიცნობდეთ, ხო, ერთმანეთს. ხალხებიც ესე არიან. თუ მისი სულიერი პროდუქცია არ ვიცი, მის სულს არ ვიცნობ, არ მაინტერესებს, არც პოეზია, არც სიმღერა, არც არაფერი, რანაირი ახლობლობა შეიძლება იყოს? ეს შეიძლება იყოს რაღაცა ეკონომიკური ინტერესებით გამოწვეული, რომელიც მაშინვე დამთავრდება, როგორც კი ეს ეკონომიკური ინტერესები გაქრება და ასე შემდეგ. მოკლედ, აი ეს კავკასიურმა სახლმა სცადა, რომ ის უფრო ფართოდ შეენარჩუნებინა ის იდეა და ის აქტივობები, რაც მთარგმნელთა ცენტრში ხდებოდა. და ამიტომ ყველა დარტყმა მოდიოდა ჩვენზე. აი ჩვენ ვართ ძალიან რეპრესირებული ორგანიზაცია. აი ეხლა აღარ ახსოვს, თუმცა როგორ არა, ეხლა გრძელდება ეს რეპრესიები ჩვენს მიმართ, როდესაც მაგას მე მოგიყვები. რატო ვიცით, რომ ვცდილობდით ყოფილიყავით ობიექტური? არ იყო ეს ნაციონალისტური პოზიცია, რომელიც იყო ტოტალური იმ დროს საქართველოში და მართლა ყველა ნაციონალისტი გახდა, ეხა უმეტესობა. ოღონდ ვე ნუ ვფიქრებთ, რომ საქართველოში ხდებოდა, მხოლოდ ხდებოდა ყველგან. საბჭოთა კავშირის დაგრევა ამოატიტივა ყველგან ნაციონალიზმები, იმიტომ რომ სრულიად მოუმზადებელი იყო ეს ხალხი იმ სინამდვილისათვის, რაშიც შეაბიჯეს. იგი ესე იგი, და ეს ნაციონალისტური პროექტი არ გულისხმობდა იმას, რომ აი ეს სხვა ეროვნებები საერთო ეროვნულ პროექტში ჩაერთოთ. ესე იგი, ეს ასე მეტყველი არავინ არ იყო მაშინ. ეს ცოდნა უბრალოდ არავის არ ჰქონდა. არანაირი პოლიტიკური და სამოქალაქო ცოდნა საბჭოთა საზოგადოებაში არ არსებობდა. ჩვენ ახლა რომ ლაპარაკობთ ელრიგი ტერმინოლოგიები და ცნებები გარკვეულობა, ეს ცნებები საერთოდ არ ისმოდა მაშინ.
ამიტომ ესე იგი არენაზე გამოვიდა და მართველი გახდა სწორედ ის ძალა, რომელიც საერთოდ ლაპარაკობდა ისი წარსულის ენით. ეს რეტროგრადული ენა იყო, მაგალითად ზვიად გამსახურდია, რომ ლაპარაკობდა. ეს იყო რაღაცა მითოსური, რომანტიკული, ფსევდორომანტიკული, რაღაცა არაპოლიტიკური, გესმით ენა და ის რომ, აი რატომ იყო რომ ზურაბ ჭავჭავაძე, აი იყო მეორე ლიდერი მაშინ, რომელიც ტრაგიკულად დაიღუპა მერაბ კოსტავასთან ერთად მოწყობილ თუ მომხდარ ავარიაში, ესეც ვერ გავიგეთ. ხო და აი ერთსა და იმავეს გეტყვით, აი საშინელი მტრობა და სიძულვილი იყო ოსების ნაციონალურ მოძრაობასა და ზვიად გამსახურდიას შორის. ეს ადამო მიხასი გაჩნდა მაშინ ცხინვალში, ასეთი ოსური ნაციონალური მოძრაობა. და იგივე ხალხს ძალიან დიდი ნდობა ჰქონდა ზურაბ ჭავჭავაძის მიმართ. რატო? აი ტიპები განსხვავებული ადამიანები იყვნენ. გესმით, ზურაბ ჭავჭავაძე იყო ძალიან განათლებული ოჯახში გაზრდილი მამამისი ნიკო ჭავჭავაძე ფილოსოფიის ინსტიტუტის დირექტორი იყო და ისეთი რაინდული ადამიანი იყო, კავკასიური ფსიქიკით, შეიძლება ასე ითქვას, და ენა და ფსიქიკა ამ ხალხების ძალიან კარგად ესმოდა და მართლა კეთილგანწყობილი იყო და მართლა უნდა საქართველოს თავისი თავის წარმოჩენა კი არ უნდა, რაც არის დამახასიათებელი საერთოდ პოლიტიკისათვის ჩვენნაირი ხალხებში. არამედ მართლა უნდა და ამ ქვეყნის კეთილდღეობა და თუ შეიძლება მართლა გინდა, უკვე სერიოზულად ფიქრობ, ესე იგი როგორ მივახციო მე იმას, რომ საქართველოში იყოს მშვიდობა, არ დაიშალოს ეს სახელმწიფო, ყველა კარგად იგრძნოს თავი, თუ ეს მართლა გაწუხებს, ის ენა შენში უკვე არსებობს, როგორ დაელაპარაკო. ზურაბ ჭავჭავაძეს აბსოლუტურად ნდობას უცხადებდნენ ოსები და ყოველთვის მოდიოდნენ მასთან დიალოგზე და მზად იყვნენ ესაუბრად თელ რიგ საკითხებზე აფხაზები. და როცა ეს გარდაიცვალა, დელეგაცია ჩამოვიდა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დაძაბული იყო ეს სიტუაცია გაზონებაში და ძალიან ისეთი გულწრფელი თანაგრძნობის დეპეშები მოდიოდა მთელი კავკასიდან. რატო? ახლა ორი ლიდერია, ხო? ერთი არის მშვიდობის პოლიტიკოსი და მეორე საწინააღმდეგოა და ამას ხო ხალხი გრძნობს რა. ხო, ეხა რა ხდებოდა, ესე იგი აი ამ კავკასიურ ეს მთარგმნელთა კოლეგია რომ იყო ერთადერთი პირველი სურვილი გაჩნდა რომ ანალოგიური კოლეგია შეექმნათ ბაქოში. და ამიტომ 99 წლის წელს უკვე ბაქოს და შექმნეს კიდეც, მაგრამ ისეთი მასშტაბის არა როგორიც ჩვენი იყო და მას ხელმძღვანელობდა ძალიან ძალიან ჭკვიანი კაცი, ძალიან ესე იგი ცნობილი თურქოლოგი იყო აიდინ მამედოვი. და საინტერესო ორგანიზაცია ჩამოყალიბდა, საინტერესო ჟურნალს გამოსცემდნენ უკვე ინგრევა და საბჭოთა კავშირი და უკვე ეს თავისუფლება და ის იგრძნობა ყველგან თავისუფალი მოქმედებების არეალი. და ეს აიდინ მამედოვი ჩამოვიდა თბილისში და ესე იგი შეხვდა ჩვენ აი ამ ვილაპარაკეთ და გამოიკვეთა საერთო ინტერესები. ახლა მარტო ლიტერატურაზე და თარგმაზე არ ვილაპარაკია, უკვე დაწყეთ ლაპარაკი პოლიტიკურ მომავალზე, რა გეშველება ასეთ არეულ სიტუაციებში, ხო და მერე ჩვენ ამ ორგანიზაციას შორის გაიბა ეს ურთიერთობა, დიალოგი და შემდეგ უკვე ეს დაიშალა, ეს თარგმნობის ცენტრი გახდა, გაჩნდა ეს კავკასიური სახლი და ჩვენ ამ ბაქოელ მეგობრებთან ინტენსიური დიალოგი ჰქონდა იმის შესახებ, რომ რა მოვიფიქროთ, რომ აი ამ დესტრუქციულ პროცესებს დაუპირისპიროთ რაღაცა. აი რა უნდა იყოს ეს, რომ აი ძალიან იგრძნობოდა, რომ კავკასია გადაიქცეოდა საშინელი სამხედრო ექსპერიმენტების პოლიგონად. ეს უკვე ყარაბახის ომი დაწყებული იყო, უკვე აფეთქებული იყო აფხაზეთში, სისხლი იყო დაღვრილი, სამხრეთ ოსეთშიც ასე დაძაბული ვითარება იყო, ნუ ყველაფერი. და ხა რა ვქნათ და აი ამაზე ვლაპარაკობდით, რომ ხომ არ შევიმუშაოთ ასეთი იდეა და ხო არ დავახვედროთ აი ამ დესტრუქციულ პროცესებს ისეთი გამაერთიანებელი იდეა და იდეალი. იდეალი არა აქვთ, ესე იგი ამ კავკასიის ხალხებს ყველა თავისას მიერეკება, რო იტყვიან და არც ერთს არ შეუძლია არ დამოუკიდებლობა და არაფერი და ერთმანეთს ასუსტებენ, ნაცნობთინისა ერთმანეთი გააძლიერ. ხო და აი მაშინ გაჩნდა იდეა, რომ მოდი დაუპირისპიროთ კავკასიური სახლის იდეა.
აქედან გაჩნდა სწორედ 99 წელს ჩვენ შორის მოლაპარაკების საფუძველზე გაჩნდა ეს რომ მოდი ვთქვათ რომ ისე ჩვენ გვინდა სამხრეთ კავკასიის რეგიონალური განვითარება როგორც ერთიანი რეგიონის და გვინდა ავაშენოთ კავკასიური სახლი, აი მოდელი არსებობს ევროპული სახლის. მოდი გავის იმათი შეცდომები რაც იყო დაშვებული გავიაზროთ და არ დაუშვათ და რაც ის არის ძალიან დიდი მიღწევები ევროპაში, ის ეხლა ვერ ხომ შეიძლება დავისახოთ მისნათ, რა თავზე ხომ არ უნდა დავიმხოთ მთელი ეს ჩვენი ცხოვრება და ისა. ხო და აი ასე დაიწყო ეს კავკასიური სახლის იდეა, ჩაისახა ასე, ეს იყო გასაიდუმლოებული თითქმის აი და ეს ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი დამფუძნებელიც და კოლექტიური წევრიც უკვე მაშინ მწვანეთა მოძრაობა. მწვანეთა მოძრაობა დაიწყო 99 წელს 90-ში საქართველოში და ზურაბ ჟვანია და მე ვიყავით ესე იგი ძალიან ახლო თანამოაზრეები და აი მწვანეთა მოძრაობის ეგიდით დაიწყეთ ჩვენ ეს. ჩვენ ეს ახ მამაღლო როგორ თქვა რო პოლიტიკური იმაზე მოდელზე პოლიტიკური მოდელი პოლიტიკური რაღაცნაირი ერთობა ჩვენი მიზანი იქვე მოგსპობდნენ აი ისეთი დრო იყო ძინვარები და კაგები და ყველაფერი ისმინებოდა და ძალიან საშიში იყო უკვე სისხლი იყო დაღრული მოძრაობა რაღაც მთელ კავკასიაში ხო და ამიტომ ჩვენ ეს მივაწოდოთ როგორც ეკოლოგიურ კულტურული მოძრაობა და დაიწყეთ საერთო კავკასიური მოძრაობა აი ეს კავკასია ჩვენი საერთო სახლი, როგორც კულტურული და ეკოლოგიური მოძრაობა. ეხლა, როდესაც ასეთი დევიზი გაქვს, ასეთი იდეალი, ხა მაინც და მაინც ვერ მოგედავებიან, იმიტომ რომ ეს ეკოლოგია ნუ ყოველას ეხება. მართლა ძალიან დიდი პრობლემაა. ხა კულტურის წინააღმდეგაც ხო ვერ წავლენ აშკარად, ხო? მთავარი იყო დაწყებულიყო ეს მოძრაობა ხალხი ერთმანეთს შეხვდრო და ელაპარაკათ ერთმანეთთან, რომ როგორ ავირიდოთ თავიდან ეს საშინელი საფრთხეები, მათ შორის რა თქმა უნდა ეკოლოგიურის და ასე შემდეგ. აი ამიტომ დაიწყეთ ჩვენ ეს საერთო კავკასიური მოძრაობა და ისეთი გამოხმაურება ქონდა, რომ ვერ წარმოიდგენთ, გეგონება ხალხები ამას ელოდნენ ამდენი ხანი. ჩრდილო კავკასიაში დავდიოდით, დელეგაციები იყო შექმნილი, დავდიოდით გროზნოში, ბაქოში, ერევანში, ჩერკესკში, რა ვიცი, ყველგან, აი ეს იყო ისა თავის გადადება, იმიტომ რომ საშიში იყო უკვე მოძრაობა კავკასიაში, ყველა ხალხი ყველასთან წაკიდებული იყო, უკვე სისხლი იყო დაღურელი და როდესაც სისხლია დაღურელი, მაშინ ვიზე გადატყდება ეს, არ იცი, ვინ ვიზე იძიებს შურს, აი ამიტომ სულ ჩვენ კავკასიურ სახლს ვიბრძოდით ამის წინააღმდეგ, რომ არ დაიღვაროს სისხლი და მედიაში ნუ არის მეზობელი ხალხების ლანძღვა. თქვენ ვერ წარმოიდგეთ, როგორ მუშაობდნენ სპეცსამსახურები. ქართულ მედიაში ილანძღებოდნენ ოსები, აფხაზები, ჩეჩნები, რა ვიცი მე. ჩვენ წერდით, ვაფრთხილებდით ამას, ნუაკეთებთ, ეს საშიშია და მე რა ხდებოდა? ეს ითარგმნებოდა ძალიან სწრაფად რუსულად. და მთელს კავკასიაში იყო გავრცელებული. აი ქართველები როგორ ლაპარაკობენ თავიანთ მეზობელ ხალხებზე და სადაც ჩამდიოდით ამას გვახოთრებდნენ. აი თქვენ ეს ახართ შეურაცხყოფელი სიტყვები, დაცინვა, აბუჩატაგდება, ასე შემდეგ. ხო ეს ხო საერთოდ უბრალოდ ზრდილობის ნორმებშიც არ შედის. ხო რაღაცა კონკრეტული შემთხვევა დაწერილი კონკრეტული შემთხვევა, მაგრამ როგორ შეიძლება აბა რომელიმე ერის ხალხი შეურაცხყოფა? ხო ეს აქამდე ვერ გავაგებინეთ ამ საზოგადოების დიდ ნაწილს, მოკლედ. და აი ამ იმაში არეულობაში რამდენიმე კონფერენცია გავმართეთ. 90 წელს, 91 წელს მიდიოდა სულ საერთო კავკასიური კონფერენცია, უცხოელთა დაფინანსებით, უკვე მაშინ ჰაინრიხ ბულის ფონდი აფინანსებდა ამ ისა მეორე მესამე კონფერენციას და პირველი ჩვენ ძალიან წვალეთა მოძრაობა და აი თარგმნელთა კოლეგია. აი ამ შეხვედრება საერთო მთელი კავკასიიდან იყო. ძალი კავკა მიუხედავად იმისა, რომ არეული იყო უკვე და ქაოსი იყო, ჩამოვიდნენ სულ ყველანი. აქ ახლა რა ხდებოდა? ესე იგი, ზუსტად გამსახურდიან გადაუპიკეტი მოუწყო ლეკებით დასახლებულ სოფლებს ყვარლის რაიონში. ესე იგი, მის დღებში ასეთი რამე არ მომხდა რა, იმიტომ რომ ახლო ურთიერთობები იყო ლეკებსა და ქართველებს შორის.
ნათესაობა, რა ვიცი, ნამირონ ისა ნათლობა და ისა ამ მთელი ამბები და ეხა თუ რაღაცა დაძაბულობა სადმე შეიძლება მოხდეს, ახლა ოჯახში ხდება და ამიტომ ხოლო არ უნდა მოწყვიტო ვინმე არა. პიკეტი მოუწყო შუა ზაფხულში, ესა წყალი და პური არ მიეწოდებოდათ ლეკებს. წარმოიდგინეთ ეს რამხელა თავის მოჭრა და სირცხვილი იყო ჩვენთვის. და ესე იგი, უბედური შემთხვევაც მოხდა, ისე გადარია სუყოლა და ისე რას ყარლელები და იქაური ხალხი აი ამ პიკეტში მონაწილეობენ და რას აკეთებენ, გონიათ რომ ამი დიდი პატრიოტული ისა იმას ნავიჯებს თქავენ და მოხდა ისე რომ ერთ იარაღი აიღო ერთმა ყარელმა ახალგაზრდა კაცმა, იარაღი აღფუნდოდა და იარაღდებოდა ხალხი, თქვენ წარმოიდგინეთ და ფეხმძიმე ცოლი დაეჭიდა რომ დადე ეს თოფი სად მიდიხარ, ნუ მიდიხარ, ნუ აკეთებ ამასო და გავარდა ეს თქვენ და ცოლი მომდა. ასეთი რაღაცები ხდებოდა ძალიან ბევრი, აი ბევრი შემთხვევა იყო ასეთი უაზრო სიკვდილების ხო და მიუხედავად ამისა და მე დაიწყო ამ ლეკების გასახლება ნელ-ნელა და აი მიხეილ ბეროშვილი ძარეცნობ კავკასიურ სახლის სამყარო თანამშრომელია მისი ერთ-ერთი დამფუძნებელი მისი მამა ილო ბეროშვილი ყვარელში ილია ჭავჭავაძის სახელობის მუზეუმის ერთ-ერთი დამფუძნებელი და დირექტორი და პოეტი და მებრძოლიკაც და ლეკებთან არაჩვეულებრივი ურთიერთობები ჰქონდა ნათელ მირონ და რა ვიცი მე ძალიან და გაგიჟდა ეს კაცი კაცო ჩადგა შუა ნუ აკეთებ ამას და მე ილოს მამაც მაგაზე ნერვიულობას გადაყვა რომ სირცხვილის ადამიანი ესმის როგორ შეიძლება ადამიანი ამდენი ხანი უცხოვრია შენთან რას გიშავებს ხო და ყრი აბა კითხეთ ერთი მოაყოლეთ იმ სოფლებს ძალიან მწარე თავსოთ ეგ ამბები იგივე ამბები კიდევაც აფეთქდა მთელი სიტუაცია აზერბაიჯანის მოსახლეობასთან თქვენ ახლა მე ხართ დაბადებული და ეგ არ გეცოდინებოთ რას გადარჩა მაშინ საქართველოს რომ იქ მოხდა რაღაცა ექსცესი რაღაცა შემთხვევა ნუ რაღაცა ვიღაც აზერბაიჯანელმა რაღაც ქართველი ქალში უბრალოდ მიაყენა თუ რაღაცა რაც ელგან ხდება და ეს უნდა როგორც კონკრეტული კრიმინალური შემთხვევა უნდა იქნას და არც ერთ შემთხვევაში სხვა აქცენტები აქ არ შეიძლება. აი ეს დაიხია ხელზე ჩვენმა ნაციონალურმა მოძრაობამ ზიად ამსახურდია მიმართ. აქედან ხალხი დაიძრა. ესე იგი იქეთ კინაღამ ომი ატყდა საერთოდ. გადაუკეტეს გზები ახლა ამ თელ მარნეულს და იმას ისინიც გამწარდნენ და დამთავრდა ეს იმით რომ აღარ რო გამწარდნენ აღარ ჩაგვიტანეს ბაზარში გასაყიდათ თბილისის ბაზრებში არაფერი. არა და ხოსუ მაგათი პროდუქტია და მაგათი მწვანილი და მაგათი ყველაფერი. დარჩა ეს თბილისი მშიერი უბაზრო თუ მწვანილო თუ ხილო თუ ყველაფერო. ხო და მე ჩამოვიტანეს ქუთაისიდან და არ გეჭყიდოს ჯავახაძე მაგრამ სამჯერ ზვირად მიდიდნენ ვიდრე აზერბაიჯანელები. აი ეს არის პატრიოტიზმი. ხო და იმ აზერბაიჯანელებს დაევაჭრები დაგიკლებს რაღაცას იმიტომ რომ მიჩვეულია დიდხანს ამას და შეჩვეულია ამ თბილისელებს და იმას და მოკლედ ასე დამთავრდა ეს ამბავი. ძლივს ჩავაცხრეთ. აი იგივე ზურა ჭავჭავაძე და ამრიგო ჩხეიძე მაშინ ილია ჭავჭავაძის საზოგადოება არსებობდა რომელმა ძალიან თავი გამოიდო და იქ რო კიდე სისხლი არ დაიღო არა და ეგ სიტუაციაც არაფეთქდა. მაგრამ გაყრა დაიწყეს აზერბაიჯანელების ვიღაცები აიძულეს რომ წასულიყვნენ და ეხლა გეტყვით 99 წლის ბოლოა და მე ვარ ბაქოში სწორედ იმ აიდინ მამედოვთან და ჩვენს მეგობრებთან ჩასული რომ ეს მოლაპარაკებებს ვაგრძელებ. ხო და უზარმა აი ცენტრალური მოედანი როა ბაქოში ხო რამხელა მოედანია და ესე იგი უზარმაზარი მიტინგი აი ცოტა რა ვიცი 200-300000 კაცი მაინც იქნება უზარმაზარი მიტინგი და ჩემ მეგობრებთან ერთად ვარ და ასეთ სცენას ვხედავთ იმაზე სცენა ხო აქ ამ სადაც გამოდიან რა ხედავთ და ვიღაცები ცდილობენ ავიდნენ ზემოთ და ითხოვენ მიკროფონს და ეს მიტინგის ორგანიზატორები საშუალებას არ აძლევენ მაგას და უკან წევენ და რა ხდება მეთქი ვკითხე და მე ახლა მივედი და გავიგეთ ასეთი რაღაცა რომ ესენი ვინც ითხოვდნენ გამოსვლას იყვნენ საქართველოსთან შევიწროებული აი ამ ამბების შედეგად და გაგდებული აზერბაიჯანელები და ითხოვდნენ სიტყვას რომ გამოსულიყვნენ და ეს თავისი სიმწარე და ეს თავისი ის გადმოეფრქვია დაგარო აი ესეთ დღეში ვარ საქართველოში ასე გვექცევიან და იმ შემთხვევაში სწორე იყო
ისტორია იქნებოდნენ. იმ ხელად წინდახედულება გამოიმსჩენებს და არ მისცეს საშუალება, რომ გამოსულიყო და საჯაროდ ესე თქვა, ის 200,000 კაცი რომ იქიდან დაძრულიყო, თქვენ წარმოიდგინეთ ეგ. აი ზუსტად იგივე, როგორც აქედან დაიძრნენ, იქედან დაიძრნენ, ის მოხდებოდა. აი ესეთია, იცი, ცალკეული ადამიანები, ცალკეული ორგანიზაციები, რომ არსებობდნენ და რაღაც გადამწყვეტ მომენტში სწორი გადაწყვეტილებას იღებდნენ, ეს ამან ბევრ უბედურებას გადაგვარჩინა. აი ძალიან ბევრ უბედურებას. და რამხელა ის არის, ეხლა იმას და სახალხო ფრონტის ყრილობა მიდიოდა 99 წელს, ახალი ფუძნდებოდა ის კიდევ, რომელსაც ასევე ბევრი ვერ გააკეთა. როდესაც აი ამბავი მომიდა, რომ უნდა წავიდეთ და ქართველებს მარნეულში გვერდში დაუდგეთ. და სასე 2000 კაცი მაინც ის ამ სახალხო ფრონტის ყრილობას და რომ ვეღარ ვაშოშმინებთ ამ განწყობას, ხო აი ესეთ იმატრიალებს, აი თქვენ მექანიზმი გაიგოთ რა ადვილია ამის გამოწვევა და პოლიტიკოსებს ყოველთვის შეუძლიათ გააკეთონ და ჩვენ არ უნდა ავყოთ და ყოველთვის უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის ვიღაცების ასე იგი სასარგებლოდ უბრალოდ რა თავის საქმეს აკეთებს ვიღაც. იცვლებული ვიყავი, გამოსულიყავი, ხა მე მიჭირს ხოლმე გამოსვლადი და აუდიტორიაში, მაგრამ რა უნდა მექნა და გამოვედი ახლა ამ იმაზე და ესეთი შემთხვევა გავიხსენე. აკაკი ბაქრაძე, რომელიც ნუ ახლა უნდა იცოდეთ ეს ძალიან დიდი საზოგადო მოღვაწე და ლიტერატურული კრიტიკოსი და ასე შემდეგ იმ პერიოდში ძალიან დიდი როლი შეასრულებდა აკაკი ბაქრაძე. იმისი მოყოლილი ვიცოდი მე ასეთი რამე თქვენთვისაც საინტერესო იქნება. როდესაც 78 წელს იწყებოდა რომ კონსტიტუციაში უნდა ჩაწერილიყო, რომ სახელმწიფო ენა არის მარტო რუსული, ესე იგი ქართულ ენას უნდა დაეკარგა სახელმწიფო სტატუსი და ასევე ყველა ენას საბჭოთა კავშირში, ხო? მანამდე კრემლი წინასწარ მოსამზადებელ სამუშაოებს ატარებდა საქართველოს მოსახლეობაში. იმ მიზნით, რომ საქართველოს არაქართველ მოსახლეობას ეთქვა, რომ ეს გვინდა ჩვენ, რომ აი რუსული იყოს საკონსტიტუციო, ესე იგი კონსტიტუცია ენა, სახელმწიფო ენა და ნუ აი მხარი დაეჭირა თუნდა მოსკოვისთვის და ეხლა ესე იგი მოსკოვის კომისია და დელეგაცია არის ჩასული მარნეულში და კაკაკი ბაქრაძე თვითონ ახლავს იმ კომისიას ამ მიზნით, რომ უნდა მიიღონ თანხმობა ამ აზერბაიჯანელი მოსახლეობის, რომ ესე იგი აი ეს უნდა წინასწარ მზადდება, მოკლედ როგორც გითხარით და განუცხადეს, ახლა იქ არიან რაიკომის მდივნები, ესენი, ისინი, ეს საბჭოთა ღრმა პერიოდია საბჭოთა და უთხრეს, რომ აი უნდა თქვენ მოითხოვოთო ესო და აი ესეთ რაღაცა კარგ რაღაცას ვაპირებთ, აბა მხარი დაგუჭირეთ აქეთ იგი და გაჩუნდა ახლა ეს ხოც ახლა აღმოსავლელი მუსულმანი ხალხი ესე ადიოდა და გაჩუნდნენ და ამან მერე თქვა მას პრინციპი, იცითო ჩვენო ჩვენი უხუცესები გვყავსო და იმათ უნდა ვკითხოთო აზრი. ესე მარტივად ეს საქმე არ გადაწყდა. და წავიდნენ მოილაპარაკეს რაღაც ამ უხუცესებმა და ბოლოს ადგა ერთი უხუცესი და თქვა, რომ იცი თუ რა შეაო საქმეო, ჩვენო ერეკლები ორი სყმები ვართ. ეხა ძალიან სასაცილო გასაგებია ეს მოსკოველი ჩამოსულის ეს გასო რა ყმები, რა დრო სყმებია, რა დრო ერეკლები ორი ვიღარი. ხო და ჩვენო ეს აზერბაიჯანელი მოსახლეობა ერეკლე მეფის ყმები ვიყავითო. იმ კაცის ერთგული იყვნენ ჩვენი წინაპრებიო და ჩვენო იმასო ვერ უღალატებთ. წარმოგიდგენია? ვერ უღალატებთო და ის კაცი ქართველი იყო და ქართულად ლაპარაკობდაო და ესო საქართველოაო და რაშუაში ესაერთოდო ეგაო და ჩვენო ჩვენი წინაპრების ტრადიციას ვერ უღალატებთ. წარმოგიდგენიათ ეს რა იყო? ეს რუსეთის კომისიამ ეს გიჟები ყოფილა ზოღალა, რაზე ლაპარაკობენ, რა მეფე, ის იყობა რაღაცა, მაგრამ აი ეს პასუხი მოიფიქრეს, მაგრამ საქმე ის არის, რომ მაშინდელ მოყუც ხალხში ეს ხსოვნა არსებობდა. არსებობდა, რომ ისინი იყვნენ ერეკლე მეფის ყველაზე ერთგული რაზმი და დაფასებული მისგან. აი უყურეთ ეს როგორი თამაშა, რამი თამაშა? ერეკლე მეფის კარგად მოქცევა თავის აი ამ მოსახლეობის მიმართ ეხლა გამოგადგა. აი იმანი თამაშა ის, რომ კარგად ახსოვდათ ეს ადამიანი და პატივცემდნენ და თვითონ თავიანთ მეფეთ მიაჩნდათ და ეამაყებოდათ. აი რატომ გეუბნებთ, რომ ეს ადამიანური რესურსები არის მთავარი და მე ხა სიტყვას აღარ გავაგრძელებ, მე იპასუხებ თუ რა.
მთელი ვერც ნაციონალიზმი ხო დაანგრია ეს ხალხთა შორის ურთიერთობები და დაშალას ყველაფერი და მაგის იმას ვიმკით ახლა რა დღეშიც ვარ და აი მაგას ვიმკით. იმიტომ რომ იქიდან დაიწყო წაკიდება ახლა განაკითხეს კაცო ამ აფხაზებს რას უჩი რა გინდა ხო? აი მოდი რა გინდა ეგებ ჩვენც იგივე გვინდა. არა, ესეთი დიალოგები არ ყოფილა გიამ ჩემზე უკეთესად ეცეს რამდენი შესაძლებლობა იყო რომ მან მომხდარიყო ძალიან საინტერესო და ორივე მხრისთვის საჭირო კომპრომისი. არც ოსებთან. ესე იგი, ნაციონალიზმი ხო დაანგრია ყველაფერი, მაგრამ დაიმახსოვრეთ, ვერც ლიბერალიზმი ამ საკითხს ვერ გადაჭრის ნაციონალურ დამეგობრებას და ასე შემდეგ. თუ ის ბავშვებო, ვინც არ უნდა დაგეხმაროთ, ვინც არ, თუ სიყვარული არ არის ნამდვილი, თუ ნამდვილი სუფთა გულით არ მიდიხარ ადამიანთან და თუ მისთვის მართლა სიკეთე არ გინდა და მართლა პატივს არ ასცენ, ქისტია, აზერბაიჯანელია, სომეშია, ვინც არის, თუ მართლა არ ასცენ პატივს, ის ყველაფერი ჩაიშლება. დამთავრდება პროექტი და ის ყველაფერი ჩაიშლება. უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი. იმდენი სიკეთე, იცი, ძალიან კარგი ხალხია მე, ესე იგი, აი ძალიან დიდი რესურსებია საქართველოსშიც და კავკასიაშიც. ისეთი, აი ითხოვდნენ ჯერ კიდე შევარდნაძე რომ დაბრუნდა მეორედ იმ პერიოდში, აი კავკასიაში მოდიოდნენ ჩვენთან კავკასიურ სახლში, ისე კარგად დამამახსოვრდა რიცხვი. იმიტან სახალქალაქიდან, სომხური დასახლებიდან 157 ქართული ენის მასწავლებელი გჭირდებაოდა. გეხოცები თქვენ მას დაგვეხმარეთო, ამ სახელმწიფოს ვერაფერი გავაგებინე. მე მოუბრუნდებიან და ეტყნიან, ქართული რატო არ იციან და როგორ უნდა ისწავლოს კომპაქტურ დასახლებაში ქართული, ერთი მაინტერესებს, რა ირანა. ბატონო, რომელ წელს მოხდა? ვერ გავიგე. რომელ წელს მოხდა ეს? ეგ რომელ წელი იყო? აი შევარდნაძე იყო მეორედ უკვე დაბრუნებული, სადღაც ეს იქნებოდა, ნუ აი რა ვიცი, აბა 94, 15, 16 წლები რაღაც ესეთში შეიძლება იყო. რატომაც ეს რიცხვი დამამახსოვრდა, რამდენი ქართული მასწავლებელი რა თქმა უნდა მეთქი და ესე ჩავიდა ორი ის იყო სკოლის დირექტორი იყო თუ ვიღაც იყო იგავრი, გითხრა რომ ვერ ამსწავლოთო და გამოგიგზავნეთო მასწავლებლებს. ეხა ერთ მაგალითს გეტყვით, ესე იგი მე თვითონ მასწავლიდი იმაში რა ქვია უნივერსიტეტში და ჩემმა სტუდენტმა ერთმა რომ დაამთავრა ფილოლოგიურზე უკითხავდი ამ საზღვარგარეთ ლიტერატურის ისტორიას და გაამწესეს მარნეულის რაიონში ქართულის მასწავლებლად. ისეთი მგლოვი არე იყო, გეგონება ციმბირში გაამწესეს. აი საშინელ ტრაგიკული. ამ დროს აქვე ორ ყურის ძირში, ნახევარსაათიანდელი ერთ ხო და ისე არ უნდა იქ წასვლა. მე რას იზამდა, წავიდა და ხელის გულზე ატარებდი სოფელში. ესე იგი, კვერცხიო, ქათამიო, ყველაფერი მიჰქონდა უფასოდ ამ ქართულს. ეხლა ცოცხალ მაგალითებს გეუბნებით, ეხლა მაგაზე უფრო დამაჯერებელი რა არის, რაც მე გამიცდია, ხო? მე ვთხარი, კაცო, რას მოთქვავს? აი, გადაგდება, გადაგასახლეს თუ რა არის? აქვე არის. ესე იგი, რატო გეუბნებით? იმდენი იყვნესა და იმდენი იქ არა, ასე იგი, ამ დროს ხალხი ეხოცებოდა, რომ ასწავლეთ ჩვენ შვილებს, რომ გამოი რაღაცას ეწიონ და რაღაცა გზაზე დავაყენო. ერთ წელიწადში მაინც უკვე დაბრუნდა ეს ჩემი სტუდენტი. ეს არის დამოკიდებულება საერთოდ. არავის არ საწასვლა არ უნდა, თბილისიდან გასვლა არ უნდა, არავის არ უნდა სირთულე, არავის არ უნდა რეგიონში მუშაობა, მიხედონ გენაცვალე და აი მიუხედავი ქვეყნის პრობლემები გვაქვს ჩვენ, მეტი კი არაფერი. იმ ხალხს ქართული სწავლაც უნდა, შენი ერთგულებიც არიან, ამ ქვეყნის იკეთეც უნდა ყველაფერი, მაგრამ ვეღარაფერი ვეღარ გაიგეს ამათი შემხედვარე ისეთი რამით რეალებსა. აი ეს არის და აი საშუალო. არა, ეხა სხვა ახალგაზრდობა წამოვიდა, ეხა ის სხვა ახალგაზრდობას რა გულისხმობ, უფრო დიდი წილი არის და ამ სამოქალაქო განათლება შემოვიდა, ეხა მუშაობენ ორგანიზაციები, უცხოელები აგეთ იქით და ისეთი ძიმე ნაციონალისტური აზროვნება აღარ არის, როგორც მაშინ იყო რა. Ну, в любом შემთხვევაში რაღაცა ნაწილი საზოგადოების გაჩნდა, რომელიც ასე არ ფიქრობს და არ უნდა ასეთი ყველაფერი. აი ეს არის წინსვლა, ია. ეგეშე. მოდი ბატონ გიამაც ისაუბროს და იმის გარდა ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ აირა.
აღარ გეშელებულა თქვენ მკითხეთ ბატონო გიორგი და როგორც შესაბამისად თქვი თქვენ ნაშრომში მათ წაკითხული ძალიან ბევრი ჯერ იმას ნაკავშირებით რომ საქართველოს არის ამ ქალაქ ნაციონალიზმის მშენებლობის პროცესში და ეს სამოქალაქო ნაციონალიზმი რაც დღევანდელ რეალობაში ჩვენ ეს დეკლარირებულად გვაქვს როგორც მიუხედავად ეთნიკური წარმომავლობისა, მიუხედავად რელიგიური კუთვნილებისა, მიუხედავად რასისა და სხვადასხვა განსხვავებულობისა, ყველა არის საქართველოს მოქალაქე და ყველა არის თანასწორი ამ რეალობაში. თუმცა ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე ხშირად ვაწყობთ ხოლმე იმ გამოწვევებს მათ შორის დღეს, ხო? ის ისტორიული გამოცდილებები, რაც გაგვიზიანა ქალბატონმანაი რა, მე მგონი შეიძლება ისე მწვავე არ არის დღეს, მაგრამ მე მგონი რაღაც მომენტში აქ ყოფ ადამიანებისთვის ისეთი უცხო არ უნდა იყოს და აი რა გამოსავალი და სამოქალაქო ნაციონალიზმის მშენებლობასთან ზოგადად ეს ერის ფორმირების პროცესთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო იქნება თქვენი აზრით გაგეზიარებინა ჩვენთვის და შემდეგ გადავიდები კითხვა-პასუხის რეჟიმზე. Я чекнул с неба, я что-то салбен смерен, мы что-то не кишки. Она парак. Здравствуйте, я Митомар. Рандани мне кшесавал, асы вкат, момент агнишнавли. Ак суи пол апараки ситхвебзе, эри да, чампайбеба, да, рамденат, мэ армасу сол симпаши, зустат эзет ситхвебит, раме меткос маграм, ну албат, ротиш не раме ткуи. Сакме имашия, рукойла эс неба, а национализми, национализми чудия, მაგრამ პილიატოვკეოზე ნაციონალისტი იყო, ხო? გარიბალდი ნაციონალისტი იყო. ნაციონალიზმს გარკვეული კონსტრუქციული ფუნქციას ჰქონია, ესე იგი სიტუაციას გააჩნია და გერეთი და მეორე ეს თვითონ ცნება ნაციონალიზმი იმდენად ზოგადი და იმდენად არამკაფიოა, რომ ბერნაილ ნაციონალიზმი არსებობს და ეს უნდა ვიცოდეთ, რომ არის ნაციონალიზმი, რომელიც ფაქტიურად ქსენოფობია, არის ნაციონალიზმი, აგრე სამოქალაქო ნაციონალიზმი თვითონ კარგია, მაგრამ თუ სამოქალაქო ნაციონალიზმი მიმართულია იმისკენ, რომ მეორე სახელმწიფო დაშაგრო. ასე ესეც სამოქალაქო ნაციონალიზმი, ერთი სახელმწიფოს მოქალაქეები თქვათ ერთვიან მეორეს, ხო? ისევ გააჩნია კონტექსტის გარეშე, ესე იგი სამწუხაროდ ნელია ყოველი ამის. ან თქვენ აქ გაქვთ სიტყვები, როგორც არის სოციალური ინტეგრაცია, როგორც არის ტოლერანტობა. მე რომ ვკითხოთ, ვინმე ჩემი მარ ტოლერანტული რო იყოს, მე შევარად ყოფილად ვიგნოთ თავს. ტოლერანტული ნიშნავს, რომ მიტანს, ხო? რამდენად ეს ასე ვქო დადებითი რამეა ტოლერანტობა, თუ არ განმარტეთ რა სახის ტოლერანტობა იყო რა იყო და სოციალური ინტეგრაციას რაც ეხება საერთოდ თუ ბატონ გამას ვკითხავთ რა სოციალური ინტეგრაცია. ხო ხო და თავბოთან შეგიძლიათ მითხრათ რა სოციალური. ეს არის ტერმინი, რომელსაც შევხმაროთ და ვიყენებთ ჩვენ მეწილად ვიყენებთ ტერმინებს თანასწორობას ამათანაირად. ასევე გამორკვეული ტერმინია. ხო, თანასწორობა ნიშნავს ძალაუფლებაზე, რესურსებზე, სიკეთეებზე და უფლებებზე თანაბარ წვდომას და არ მარტო შესაძლებლობის თანასწორობას, არამედ შედეგების თანასწორობას. აი, უკვე ხედავთ აქაც თანასწორობა, ესე იგი ნიშნავს ერთნაირ წვდომას. რაც შეუძლებელია. ლოგიკა კანონის წინაშე არსებობს, მაგრამ ხო, აი კანონის წინაშე დიდარი ოჯახის შვილი და ღარიბი ოჯახის შვილი სხვადასხვა წვდომა აქვს რესურსებზე. ხო, ესე. ჩვენ გვინდა რომ უფრო კეთილად. აა თქვენ გინდათ რომ არ იყოს დიდარი და ღარიბი. ეს უკვე ასე ვქო, გარკვეული იდეოლოგია, რომელიც უდგას, ხო, ნუ და სამწუხაროდ აღმოჩნდა რომ იგივე სამყობდნენ ვქო სოციალიზმის და საბჭოთა კავშირის შემქმნელები, რომ თომას კომუნიზმი გვინდა, როცა ყველას თანაბარი ექნება ყველაფერი, არ იქნება საკუთრება. ეს არის პირველყოფილი კომუნიზმის წყობილება. ჩვენ დემოკრატიულად სოციალიზმის შემოღობის ხო. რის თქმა მინდა და მეუბრა გვინდოდა ხაზი გამესვა, რომ ყველა ეს ტერმინი ძალიან ფრთხილად უნდა ვიხმაროთ, როცა ვლაპარაკობთ თანასწორობა იქნება და ინტეგრაცია იქნება. ინტეგრაცია, მაგალითად, ასიმილაცია ხო არის ინტეგრაცია? ინტეგრაციის უკიდურესი ფორმა, ხო? ესე იგი ყველანაირი ინტეგრაცია არ არის ნიშნა და გასაგებია როცა თქვა ახალქალაქში თუ მარნეულში სიტყვა ინტეგრაცია არ უნდათ, იმიტომ რომ ესმით როგორც ასიმილაცია. ინკლუზიურობა როგორ? ინკლუზიურობა,
ინკლუზიურობა წოდება, კიდე ერთი ასე ვთქვათ ბუნდოვანი და მაგრამ მე შეკრებს ხმარობ, რომელიც ოფიციალურ სახელმწიფო პოლიტიკაშია. სოციალური ინტეგრაცია არის სწორედ სახელმწიფო პოლიტიკის მიზანი, სტრატეგია შეიქმნა, რომელიც იყო წელი მე მგონი 2000 ეხაც მუშაობენ 2009-ში გამოყალიბდა სტრატეგია, სადაც პირაპირ წერია სოციალური ინტეგრაცია არის ჩვენი მიზანი. ამიტომ ერთ-ერთი დიდი პრობლემა რაც სამწუხაროდ არის ის რომ სახელმწიფო პოლიტიკა თავიდანვე დამოუკიდებელი საქართველოს არსებობიდანვე არ იყო კაფიონ ჩამოყალიბებული, არც მიზნები, არც რა გვინდა, ამ როი საით გვინდა წავიდეთ, რა არის მიზანი და ზოგადად საერთოდ მიზანი დასახულიც არ იყო, ეს ცოტა გვიანდელი პროცესია. მეორე ასე ვთქვათ ძალიან საინტერესო რაღაცები აღნიშნა რამ საბჭოთა პერიოდიდან. საბჭოთა პერიოდში მემკვიდრეობა დღესაც ძალიან ცოცხალია სამწუხაროდ ჩვენში და ერთ-ერთი მემკვიდრეობა არის მაგალითად ეგრეთ წოდებული ცნობილი სტალინის განმარტება ერის. თუ სტალინის განმარტება არ არის ერის და ვამბობ ერი, რას ნიშნავს სიტყვა ერი? რა არის ერი? ხო, ვინ არის ერი? და უკან უდგას სწორედ ეს მიუხედავად ყველაფრისა, ეს სტალინისეული განმარტება ყოველ ალბათ 10-დან 9 ადამიანს სწორედ ეს მის დღეს თუ რა არის ერი. ეს არის ენით და სხვა რამეები გამარტიან. აგერ ნაირამი ლაპარაკა ენა რა მნიშვნელოვანია, მაგრამ ახორვატები და სერბები ერთ ენაზე ლაპარაკობენ. თქვენი ციტრო ერთმანეთს ხოცავენ, სასტიკად ხოცავდნენ, ესე იგი ცნობილი ლიდერი ხორვატების აკვარიუმი ჰქონდა სერბების თვალებით, ასე ვთქვათ. ან არის ირლანდია, სადაც მოსახლეობის 90% ინგლისურად საუბრობს, მაგრამ ინგლისის მიმართ დამოკიდებულება არც ისე განწყობილი იყო ისტორიულად, თქო ცოტა შეიძლება და შეიცვალა. ისე რომ კონტექსტის გარეშე ძალიან ძნელია ასე თქვა მსჯელობა და კიდევ ერთი უბედურება, რომელიც ჰქონდა სახელმწიფო პოლიტიკას, ყოველთვის არასოდეს არ ეკუთვნებოდა სერიოზულ ღრმა ანალიზს მდგომარეობის და თუ რამე იმედი გვექნება ასე თქვა გაუმჯობესების ოპტიმიストური ნოტაზე შემოვიდან, ეს იქნება როცა ისე მომწიფდება სახელმწიფო რო ცოდნას და რაღაცა ანალიზი ღრმა ანალიზი დაეკუთვნება მისი პოლიტიკა. ახლა ისევ საბჭოთა მემკვიდრეობაზე. ქონი ჩარჩარი არის ბატონო გიორგი, თქვენ რა ჩარჩას იყენებთ ქართულ კონტექსში? ქართულ კონტექსში არ არსებობს ერთიანი ჩარჩო. ესე იგი პრობლემის მიხედვით უნდა ელაპარაკოთ. ესე იგი ისე და ამ ზოგადად გინდა და არ არის ესე ძალიან. აი თქვენი როგორც ანალიტიკოსის ჩარჩო რა არის თქვენი პირადი, რომელიც უფრო არ ვიცი, მე ესე რამეები ჩემი ჩარჩო ვერ შევუყრებ უკაცრავად. რა არის მემკვიდრეობა? ერთია რომ ფაქტიურად ერის ჩამოყალიბებაზე ვილაპარაკებ. ერი როგორც ეთნიკური ერთიანობა ქართული მართლაც ჩამოყალიბდა თუ აღორძინდა საბჭოთა პერიოდში. და არა მარტო ქართველების, ასე პრაქტიკულად საბჭოთა პერიოდი ესეთი პარადოქსული რამეა. ერთი მხრივ ჩვენ სულ გონია რომ ყველგან ბომბები ჩადეს და ყველგან რაღაცა კონფლიქტის საფუძველი, მაგრამ იმდენად პარადოქსული იყო რომ მაგალითად საბჭოთა კონსტიტუციაში ეწერა რომ ყველა რესპუბლიკას უფლება აქვს გავიდეს საბჭოთა კავშირიდან. რამაც გარკვეულად გაამართლა 91 წლის დაშლა საბჭოთა კავშირის სამართლებრივი თვალსაზრისით. მეორე საინტერესო იყო რომ ეთნიკური ნაციონალიზმის ჩამოყალიბებას ნეკად მოხდა გაწყებული 20-იანი წლებიდან ეგრეთ წოდებული კოლონიზაციის პოლიტიკა ზოგადად. მოხდა ეგრეთ წოდებული სატიტულო ნაციების, ესე იგი თუ იყო თქვა აფხაზეთი, იქ იყო აფხაზის სატიტულო ნაცია, საქართველოში იყო ქართველი სატიტულო ნაცია და ყველა დანარჩენი უკვე აღიქმებოდა როგორც ასე თქვა სტუმარი, არც მთლად ასე თქვა ბუნებრივი და თანასწორუფლებიანი წევრი აი ამ თემის ამ საზოგადოების. კიდევ ერთი ასე თქვა მითი, რომელიც საბჭოთა პერიოდიდან მოყვა ქართველებს კონკრეტულად, როგორი ასე ვთქვათ მომხრეები არიან, როგორი მეგობრულები არიან ყველა ეთნიკური უმცირესობის მიმართ, ეს მრავალეროვანი საქართველო ყველა როგორ ამაყობდა, სანამ არსებობდა საბჭოთა კავშირი და როგორც კი დაიწყო და საბჭოთა კავშირმა დაშლა, ესე იგი ეს მოხდა ის, რასაც
არის ესეთი ტერმინი, ალბათ ყველა მიცით, სეკურიტიზაცია. ხო, მოხდა ეთნიკური თემის სეკურიტიზაცია, ანუ უსაფრთხოების ტერმინებში დაიწყო განხილვა უმცირესობის თემამ. Და ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო აქ მაგალითი, რომელშიც ძალიან ჩართული იყო კალკუტა ნაირას და მე მის მეხსირებასაც მინდა არ დავეყნო, ეს იყო მაგალითად ესეთი თემა, როგორიც იყო მუსლიმი მაჰმადიანი მესხები, თურქი მესხები, მესხი თურქები და ასე შემდეგ. როცა 70-იანი წლებში, ესე იგი, ორი თემა იყო კომუნისტური ოპოზიცია, იღენებდა ორ წამყვან თემას უსამს შეიძლება. ერთი იყო მაჰმადიანი მესხების, ქართველების დაბრუნება. და რო ნახოთ იმ წლების, 70-იანი წლების, ასე ვთქვათ, იატაქვეშური გამოცემები, როგორც იყო ოქროს საწმისი და ასე, ძვიად განსაკუთრებულია ეძახის მე და ჩემი, ასე ვთქვათ, ქართველი მეგობარი იოსებ ხოზრევანიძე, თუ ისა ხოზრევანიძე არისო ბარათაშვილი, იოსებ ბარათაშვილი მიდი უდგიო წინ უდგიო დევარცა და ჩვენ უკან განან ქართველები, მაჰმადიანი ქართველები მესხები. Я ერთი წუთი თუ შეიძლება ამ ბავშვებმა შეიძლება არ იცოდნენ რაზეა ლაპარაკილო. ამიტომ დინარიან ეს მაჰმადიანი მესხები რომ უთხრა. არა, მანდატი მიყავს სწორედ და ამიტომ მინდა რომ შენ ასე თქვა თუ გაგახსენებ ვინო ეს. და ეს იოსებ ბარათაშვილი გავიდა ესე იგი სადღაც 15 წელი, იგივე გამსახურდია იძახის რომ ეს მესხები ეს არის ყველაზე დიდი ხიფათი საქართველოს რაც ემუქრება, ეს არის საშინელება. ესე იგი, თუ მესხები ჩამოვლენ საქართველოში, ესე იგი, ესენი დაიღუპება საქართველო და ამას აყვა მთელი თუ არა დიდი ნაწილი ქართული ელიტის. ქართული ელიტის გარდა ზოგიერთი, თქვა, აი მერაკოსტავა იყო ნახსენები, გურაფ ჯავჯავაძე თამრიც შეიძლება და ამ შემდეგ გარდა აი რამოდენიმე ადამიანის, მთელი ეს ოპოზიცია, ასე თქვა, კომუნისტური ოპოზიცია, უცებ ავსოფმოთი გრადუსით შეიცვალა ასე თქო ორიენტაცია და გამოაცხადეს მუსლიმი მესხები მტრებად ყველაზე დიდ ხიფათად საქართველოსთვის. მართალია თვითონ მესხების მხრიდანაც იოსებ ბარათაშვილი იქცა იუსუფ წარვაროვად და ასე თქო პროტურკული ორიენტაციის ლიდერად, ვათანის ლიდერი იყო საბარბატლების განმავლობაში. ისე რომ ეს რასაჩვენებს, რომ სამწუხაროდ ჩვენი პოლიტიკური მოძრაობები იყვნენ, მე ვიტყოდი, ოპორტუნისტები. როგორც უკვე სწორედ ახსენენ, აი რომ ისეთ თემები, როგორც იყო ეკოლოგია, როგორც იყო აი ესეთი პატარა თემები, იყო მოხერხებული გამოსაყენებლად, ისეთი საშიში არ იყო, როგორც იქნებოდა ანტიკომუნისტური, ასე ვთქვათ, პროპაგანდა და ასე შემდეგ. და მეორეც, თვითონ დემოკრატიულ ძალებს მაშინ ნაციონალიზმი, მათ შორის ეთნიკური ნაციონალიზმი, პროგრესულ მოვლენად ეჩვენებოდა და ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, მაშინდელი სამის დათის ლიტერატურაში, ასე ვთქვათ, ქვეყნდებოდა, მეგობრობდა ყველა, სანამ მოხდა დამოუკიდებლობასთან მიახლოება. იგივე ეხება სამწუხაროდ ეკოლოგიას. ეკოლოგიას ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი ეკოლოგიური მოძრაობა, განსაკუთრებით რუსეთში, სინამდვილეში გარკვეულმა სამსახურებმა შექმნეს. ჩვენ ვიცით ისიც მაგალითად, რომ არა მარტო ეკოლოგიური მოძრაობები, ჩვენ ვიცით, რომ სახალხო ფრონტი, როგორც ასეთი, შეიქმნა, მათ შორის, არ ვიცი ნაირად შენ თუ შეხვედრია, ესტონეთში პირველად, როცა ქართული წარმოშობის, მაგრამ გერეუს პოლკოვნიკი ბორის პავლეზე გურაშვილი ჩავიდა ტელევიზიით ილაპარაკა, რომ დროა, ასე ვთქვა, ჩვენ ახალი ინსტიტუტები შევქმნა და მე იგი მაგალითად გირჩევდით, რომ სახალხო ფრონტი შექმნა და შეიქმნა სახალხო ფრონტი. ბევრი, ასე ვთქვა, მწვანე მოძრაობა სამწუხაროდ ოპორტუნისტულ, ასე ვთქვა, და მაგალითად ებრძოდნენ სომხეთში, ერთ-ერთი მთავარი მისი იყო თემა მეწამორის დახურვა, მეწამორის ბირთვული ელექტროსადგური. როგორც კი დამოუკიდებლობა მიაღწია, თქვა, ქვეყანამ ხელად ეს დავიწყებული იყო. იგივე იყო დიდი ჰესების მშენებლობის მიმართ დამოუკიდებლობა. იგივე იყო ზოგიერთი სხვა ქიმიური საწარმოების. ესე იგი, რამდენიმე თემა, რომელიც გამოყენებული იყო ანტიკომუნისტური, ასე ვთქვათ, ოპოზიციური ძალების მიერ, აღმოჩნდა, რომ ეს იყო მხოლოდ ოპორტუნისტული იარაღი, რომელიც ხელად შეიცვალა და ეს ქაოსი, რომელიც მოყვა
საბჭოთა კავშირის დაშლას. აღმოჩნდა სიტუაციაში, როცა არ იყო ჩამოყალიბებული ინსტიტუტები, არ იყო პოლიტიკური პარტიები, როგორც სწორი აღნიშნა სტუკატნაია. არ იყო სახელმწიფოებრივი აზროვნების ტრადიცია. გამქრალი იყო. განსხვავებით ბალტიისპირეთიდან, რომელიც მეორე მსოფლიო ომამდე ფაქტიურად დამოუკიდებლად არსებობდა, საქართველო ხო უკვე 70 წელი იყო პროვინცია, ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირის, სადაც საბჭოთა ხელისუფლება ამავე დროს აღვივებდა ეთნიკურ ნაციონალიზმს. და იყენებდა ამავე დროს დაპირისპირებას სხვადასხვა ძალებს შორის. იყო მაგალითად ეს კორენიზაცია, თქვი, კორენიზაციის გარდა იყო შეჯგუფება ეროვნებების. მაგალითად ყველა თურქულენოვანი ხალხი, რომელიც ცხოვრობდა საქართველოში, ყველას პასპორტი ჩაუწერეს აზერბაიჯანელი. მათ შორის მესხებსაც. მესხები რომ ნახოთ, მესხები, რომლებიც არიან 1954 წელს გადასახლებულები, რახან ასე ვთქვათ, საქართველოდან გასახლებული თურქულენოვანი, ძირითადად მაჰმადიანი მოსახლეობა, სუნიტური მოსახლეობა, რომელიც გაასახლეს, დააბრალეს, ასე ვთქვათ, პროთურქული განწყობები, ერთადერთი ხალხი იყო, რომელიც გაასახლეს განწყობების გამო და არ იყო რაღაცნაირად ჩართული მეორე მსოფლიო ომში შუა აზიაში და მერე მის დაბრუნების საშუალება, ასე ვთქვათ, არ მიეცათ. მიუხედავად იმისა, რომ 56 წელს ყველა გასახლებულ ხალხს გარდა ირიმელი თათრებისა და გერმანელებისა და მესხების მიეცათ უფლება დაბრუნებულიყვნენ თავის, ასე ვთქვათ, საცხოვრებელ ადგილებში. აი ეს რამდენიმე ფაქტორი განაპირობებდა, რომ როცა მოვიდა დამოუკიდებლობა, პოპულისტური ნაციონალიზმი, ანუ პოპულიზმი კიდევ ერთი ცნება, რომელიც ძნელი განსამარტია, მაგრამ საქმე იმაშია, რომ პოპულიზმი რამდენიმე რამეს გულისხმობს. ერთი არის, რომ აი პირადის ტყვილი, მაგალითად შალვა ნათელაშვილი პირდება, რომ უფასო განათლება და უფასო ჯანდაცვა იქნება. ახლა ეს არის ტყვილი, იმიტომ რომ მასეთი რესურსი თქვათ არ არსებობს ქვეყანაში, მაგრამ არის მეორე სახის პოპულიზმი, რომელიც ჭილობს გამოიყენოს ის, ასე ვთქვათ, სიღრმისეული ემოციები, ინსტინქტები, რაღან ინსტინქტებზე იყო ლაპარაკი, ქსენოფობია, სოციალური დაპირისპირება და ასე შემდეგ, თავისი ინტერესების, ასე ვთქვათ, წინასაწევად და გარკვეული მხარდაჭერის მოსაპოვებლად. ამიტომ პოპულიზმი გახდა პოლიტიკის მთავარი იარაღი, ასე ვთქვათ, სამწუხაროდ უკვე 80-იანი წლების ბოლოდან და ბევრი, ასე ვთქვათ, საწყენი მომენტი ხდებოდა, რადგან ეს პოლიტიკური მოძრაობები კი არ იყო დამყარებული ფასეულობებზე ან პრინციპებზე, არამედ იყო დამყარებული ოპოზიციაზე, ვთქვათ, კომუნიზმის, კომუნისტური იდეოლოგიის წინამდეგ ოპოზიცია და პოლიტიკური წარმატებების, ასე ვთქვათ, მოპოვებაზე, მხოლოდ და არა რაღაც საბაზისო ღირებულებებზე. სწორედ ასე მოვიდა ზუიად გამსახურდია ხელისუფლებაში, ამაში აბსოლუტურად ვეთანხმები, რომელიც იყენებდა აი ამ, ასე ვთქვათ, დაპირისპირებებს, ამ ქსენოფობიას, ამ თავის საუბრებში, თვითონ ქმედებებში, უნდა ვთქვა, რომ არც ისე ბევრი გააკეთა ალბათ, რაც მის ნალაპარაკებიდან მოჩანდა, მაგრამ არ იყო მარტო გამსახურდია. სამწუხაროდ ძალიან ბევრი, იგივე აკაკი ბაქრაძე, რომელმაც დაწერა, რომ განათლება მარტო ქართული სკოლები უნდა დავაფინანსოთ, გახსოვს ეს საუბარი ალბათ, რაც აფხაზეთში დიდი, ასე ვთქვათ, პროტესტი გამოიწვია და ერთ-ერთი ბიძგი იყო 99 წლის ამბების ის იყო სხვებიც, რომლებიც, ასე ვთქვათ, იყვნენ ქართველები, რომელიც დადიოდნენ და აზერბაიჯანელების კეზოში იმას ასაფეთქებლებს აგდებდნენ შესაშინებლად, ხო? ეს ყველაფერი არის 80-იანი წლების ბოლო, 90-იანების დასაწყისი. და რა თქმა უნდა, თვითონ იმ ეთნიკურ ჯგუფებში, რომლებიც ცხოვრობდნენ საქართველოში, ასევე ჩდებოდა იგივე ეთნიკური ნაციონალიზმი და ჩდებოდა ორი რამე. ერთი მხრივ შიში, რომ ვაი რა მოხდება, თუ თქვათ საქართველოში გაიმარჯვა სახელმწიფომ ან ეთნიკურ ნაციონალიზმზე დამყარებულმა, ჩვენ მოგვესწრება, ესე იგი, თვითშეგნება, ჩვენ ენა და მეორე შანსი.
რომ იქნებ რაღაცას ეხა თუ ვიმოქმედებთ, იქნებ რაღაცას მივახციო. და ეს პოსტორეთ რაც ხდებოდა თქვა აფხაზეთში, რაც ხდებოდა ოსეთში. ხო? იყო შიში ქართული ნაციონალიზმის და იყო იმედი, რომ ამ მომენტის გამოყენება იყო შესაძლებელი. სამწუხაროდ არანაკლები დაძაბულობა იყო, ვთქვათ, საჯარო დავახეთშიც და იყო დაძაბულობა, ასე ვთქვათ, იმ ნაწილში. აღმოსავლეთ საქართველოს სადაც აზერბაიჯანელი მოსახლეობა ცხოვრობდა, მაგრამ აქ კიდევ ერთი მომენტი იყო, რომელსაც ქვია ირედენტიზმი, იცით ირედენტიზმი რა არის. ხო, ესე იგი, როცა გვერდით მეზობელ სახელმწიფოსთან შეერთების სურვილი გაქვს, რაც იყო თქვათ სამხრეთ ოსეთში, რომელსაც მომდოდი ჩრდილოეთთან შეერთება. გარკვეულად აფხაზეთში ეს აფხაზები ჩრდილოკავკასიაში არ არის, ეს კავკასიური ერთობა დაწყებული 18 წლიდან იყო ასე ვთქვათ, ასეთი განწყობა და იყო კიდევ ერთი ასე ვთქვათ შიში ქართველების მხრიდან, რომ აი ამ ირედენტისტულ ემოციებს გამოიყენებდა ვთქვათ მეზობელი სომხეთში, მეზობელი აზერბაიჯანი, რაც იწვევდა პოლიტიკაში ვლინდებოდა. მაგალითად, როცა მოხდა მიწის პრივატიზაციის კანონმდებლობა მიიღეს, თქვენ იცით, რომ საზღვრის პირა მიწების პრივატიზაცია არ იყო შესაძლებელი, სწორედ მარნეულში თუ სადღაც სხვაგან, სადაც საზღვართან ახლო, ან ჯავახეთში, პრაქტიკულად ადგილობრივმა მოსახლეობამ ვერ მოახერხა მიწის პრივატიზაცია. ესე ეს შეგნებები და ეს განწყობები ვლინდება კონკრეტულ პოლიტიკაში და ეს კონკრეტული პოლიტიკა ეფუძნება საკმაოდ მიამიტურ, მაგრამ ძალიან ასე ვთქვათ, ძლავ გზნობებს მოსახლეობაში. ესე იგი, ის გამსახურდია ვერ იარსებებდა, როგორც ასე ვთქვათ, ესეთი ლიდერი, რომ არ ყოფილიყო მოსახლეობის დიდი ნაწილი, რომელიც იყო ისტერიულ განწყობაზე, რომელიც იყო ასე ვთქვათ, მზად ყველანაირი აგრესიის მიმართ და მე არ დამავიწყდება ეს სამარცხვინო პერიოდი, როცა ანტიოსური განწყობები იყო მთელ საქართველოში, ეს არის 1992-92 წელი, როცა ასე იგი აქტებდნენ სამსახურებიდან ეთნიკურუსის, ასე ვთქვათ, ეთნიკურუსებში, როცა ხდებოდა გაგდება ბაგურიანში თუ სხვა ადგილებში ოსების, ეს იყო ისტერიული ქსენოფობიური ემოციები, რომელმაც რეალური, ასე ვთქვათ, შედეგი, ტრაგიკული შედეგი გამოიწვია. და ის კონფლიქტები, რომელიც ამას მოყვა, რა თქმა უნდა, ეფუძნებოდა არა ზნულ პოლიტიკას, არამედ ერთისხრივ გარე მანიპულაციას. ეს გარე მანიპულაცია ბუნებრივი იყო და თქვილა კი არ არის, სამხრეთ ოსეთიც და აფხაზეთიც რუსეთს ემიჯნება და რუსეთის ფაქტორი, რა თქმა უნდა, საკმარისად მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ მეორე არანაკლებ მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო ის ეთნიკური ნაციონალიზმები, რომელიც იყო როგორც ქართველებში, ისე აფხაზებში და ოსებში. ძალიან საინტერესო არის, რომ როგორ ხდება აი ერის ჩამოყალიბების პროცესში ელიტები ცდილობენ მანიპულაციას ისტორიული ფაქტებით. მაგალითად, ისეთი ისტორიული ფაქტი, როგორც მეათე საუკუნეში, თქვა თუ მე-11-ში აფხაზური სახელმწიფოს არსებობა უტყუარი ფაქტია, მაგრამ მის ინტერპრეტაცია, როგორც სხვადასხვანაირად ხდებოდა, თქვა აფხაზ ნაციონალისტებს თუ ქართველ ნაციონალისტებს შორის, არის ასე თქვა ძალიან საინტერესო, ხო? ქართველები ზუიად გამსახურდია იდახის, რომ ისინი აფხაზები კი არიყვნენ, ესენი არიან აფსუები, რომელიც სხვა ხალხია, აფხაზები არიან დასავლეთ ქართველები და ასე შემდეგ. აფხაზები კიდე პირიქით ვლიდან, რომ ეს ჩვენი სახელმწიფო იყო, მის ქართველებმა წაგვართვეს. სინამდვილე იყო სხვა. საინტერესოა, რომ მეფის რუსეთის პოლიტიკა, ზოგადად ეთნიკური პოლიტიკა იყო ძალიან განსხვავებული საბჭოთა ეთნიკური პოლიტიკისგან. მაგალითად, თქვენ უბრალოდ რომ დახედოთ აღწერებს, რუსეთის იმპერიის დროინდელი აღწერები, მაგალითად, იქ არის ესეთი ერი მოსახლეობის, რომელიც აღწერაში ჩალკე, სამურზაყანოელი, სამურზაყანცი. ხო? ფიქცია თითქოს. მაგრამ ეს იყო მიდგომა, რომ პატარ-პატარა ჯგუფებად ფრაგმენტაცია მომხდარიყო, ასე ვთქვათ, ყველანაირი ერის. ქურთი ჩალკე იწერებოდა, იეზიდი ჩალკე იწერებოდა და ასე შემდეგ. და ამას მოყვებოდა ამბანების შექმნა, ძირითადად რუსულ ამბანზე დაფუძნდა და ასე შემდეგ. საბჭოთა დროს პირიქით მოხდა, ესე იგი, გაზრდა ეთნიკური ჯგუფების, როგორც უკვე ვთქვი, ეს ვთქვათ, ყველა თურქულენოვანი ხალხი მესხების ჩათვლით და ბერძნების ჩათვლით აზერბაიჯანელებად ჩაწერეს პასპორტში და ასე შემდეგ.
და მე ეს ტიტულური ასე ვთქვათ ერის ცნება, რომელმაც ძალიან ბევრი პრობლემა შექმნა და მესამე რაც იყო და საინტერესოა აქ საქართველოს განსხვავდება უმრავლესობა რესპუბლიკებია. ეს იყო ავტონომიების შექმნა. ავტონომიები არსებობდა მხოლოდ თქვათია რუსეთში და აზერბაიჯანში და საქართველოში. კიდე ერთი პატარა ავტონომია შედარებით პატარა იყო რა თქმა უნდა ყაზახეთშიც, მაგრამ სხვა რესპუბლიკებს ეს ავტონომიები არ ჰქონდათ. ჰქონდათ უკრაინას ჰქონდა მოლდოვეთის ავტონომიური რესპუბლიკა, რომელიც დღეს არის მიაქციეთ ყურადღება ტრანსნისტრია. უკრაინის ნაწილი იყო. ამიტომ დღესაც კი ეს ინსტიტუციური სტრუქტურა არის მომავალი კონფლიქტის ერთ-ერთი ასე ვთქვათ კიდევ საფუძველი. ეს ყველაფერი იყო მემკვიდრეობა, რაც მიიღო ასე ვთქვათ პოსტსაბჭოთა სისტემ და ამას მოყვა ესე იგი ეს ნაციონალიზმი, ეთნიკური ნაციონალიზმი, რომელიც ყველგან აღორძინდა, არა მარტო საქართველოში. უბრალოდ საქართველოში სწორედ რამოდენიმე ფაქტორის გამო მან მიიღო ესეთი სისხლიანი ფორმები. და რა თქმა უნდა, მეორე იყო მომზადებლობა სახელმწიფო მშენებლობის. ახლა ორი სამი სიტყვით ვთქვათ თვითონ ეთნიკური უმცირესობის თემა რას ნიშნავდა და საქართველოში. რა არის ეთნიკური უმცირესობა? კიდევ ერთი ცნება. გავგონთ ამთან კარგად იცის, რომ ჩარჩო კონვენცია ეთნიკური უმცირესობების შესახებ, რომელსაც საქართველოს მოაწერა ხელი, არ წერს რა არის ეთნიკური უმცირესობა. რა არის? ხო? საქმე იმაშია, ყველა ქვეყანა რაღაცნაირად თვითონ უნდა გადაწყვიტოს რა ის თუ ის ეთნიკური უმცირესობა. ამიტომ გერმანიაში მაგალითად სამი ეთნიკური უმცირესობა ოფიციალურად აღიარებული და არც ერთი არ არის 3 თუ 4 მილიონი თურქია, მაგრამ ის უმცირესობა არ არის. არის რაღაცა პატარა სლავური, ვთქვათ უმცირესობა, არის დანიელები, რომელიც მონარჩენია ასე ვთქვათ საზღვართან და ასე შემდეგ. ჩვენთან ეს უმცირესობა საკმაოდ ბევრია, თუმცა მრავალ ეროვანია მართლა საქართველო, მაგრამ მეცეთ ყურადღება, რომ საუბარი არის 4 უმცირესობაზე ყოველთვის. ეს არის აზერბაიჯანელები, ეს არის სომხები, ოსები და აფხაზები. და არადა სხვადასხვა უმცირესობა, სხვადასხვა პრობლემა და სხვადასხვანაირი პრობლემა. აი კიდე ერთი, ესე იგი, ერთიანი პოლიტიკა უმცირესობების მიმართ არის ნუბებლე. რა პრობლემა აქვს? გასაგებია ოსეთის და აფხაზეთის გასაგებია მეტნაკლება და ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის მაგალითად ენა, ქართული ენა არიციან ვთქვათ აზერბაიჯანელებმა თუ სომხებმა ჯავახეთში, მაგრამ ისეთი პატარა ჯგუფი უმცირესობა, რომელიც არის მაგალითად უდიები თუ უდები, რომელიც არის გადაშენების გზაზე, იმათ პრობლემა სულ სხვა აქვს. იმათ პრობლემა ენას კარგავენ თავის ენას, ხო? ესე იგი სულ სხვა და ასე ვთქვათ მოვალეობა აქვს სახელმწიფოს და სხვა ქართულ ერსაც, რომ თავის ფარგლებში შემორჩენილან პატარა ჯგუფს ენა შეანარჩუნებინონ. არ არის მარტო უდიები, არის ზოგიერთი სხვა ასეთი ვთქვათ ხალხი, რომელსაც გადაგვარებს. არის პატარა ასე ვთქვათ ჯგუფები, რომელიც არის ქურთები, ვთქვათ იეზიდი ქურთები, მუსლიმი ქურთები, სამწუხაროდ მესხებთან ერთად 1984 წელს გაასახლეს და ასე ვთქვათ რამოდენიმე ადამიანის გარდა, ანუ მცირე რაოდენობის გარდა, არც დაბრუნებულა მერე საქართველოში. და კიდევ ერთი საინტერესო თემა ეთნოსზე და ეთნიკურ და ეროვნულ თვითშეგნებაზე, რომელზეც იეზიდები და მუსლიმი ქურთები ერთმანეთს ერთ ხალხად არათვლიდნენ. და რა ხდება, ესე იგი, უცებ დაიჭირეს ოჯალანი, გახსოვთ თქვენ ოჯალანის დაპატიმრებას, ბერძნებმა გადასცეს თურქეთს და იეზიდი ქურთები აქ აწყობენ დემონსტრაციებს ოჯალანის მხარდასაჭერად. ესე იგი, რამდენიმე ფაქტიურად თვის განმავლობაში მოხდა ეთნიკური თვითშეგნების გაძლიერება, ჩამოყალიბება და ინტეგრაცია. ან ლაზების შემთხვევა. ლაზები თქვენ იცით, რომ პრაქტიკულად ლაზებს დაკარგული ჰქონდათ ეს ეროვნული თვითშეგნება თუ რაღაც გათურქების სწრაფი პროცესი იყო. გაჩნდა ერთი მომღერალი ლაზი, კოიუნჯო გახსოვთ, ხო? და ასე ვთქვათ, მის სიმღერებს დაყოლილი დღეს ლაზების თვითშეგნება სუსხამდა ასე ვთქვათ მდგომარეობაში, ისე რომ ეს ყველაფერი არის ცვალებადი. და ესეც უნდა, ამასაც უნდა ითვალისწინებდეს ასე ვთქვათ პოლიტიკა, რომელსაც აწარმოებს.
მეორე თემა, რომელიც კიდევ უკავშირდება უმცირესობის თემას, ეს არის რელიგიური თემა. იმიტომ რომ ბევრი უმცირესობა საქართველოსში არის განსხვავებული რელიგიის მატარებელი. ზოგჯერ ისე სასაცილოა, რომ კაპიოთ მაგალითად ომბუდსმენის ოფისის გამოცემულ წიგში წერია, რომ კათოლიკები არიან, თქვათ, ასირიელები, აი სწორედ. შინამდვილეში იმ ეკლესიას კი ქვია კათოლიკური, მაგრამ კათოლიკები არ არიან, ხო? ესე იგი სახელია უბრალოდ, როგორც მართლმადებელი და კათოლიკე ბოლო-ბოლო ერთ და იგივე სიტყვაა, ხო? იქ სადაც რელიგიური მომენტი ემატება ეთნიკურს, დაძაბულობა კიდევ უფრო მეტია. ერთ-ერთი მაგის მაგალითი არის ბანკის ხეობა, სადაც თქვენ არ ვიცი რამდენად საქმის კურშხაქ, მაგრამ ბანკის ხეობაში 70-იან წლებამდე ეკლესიები მოქმედებდნენ. მოსახლეობის დიდი ნაწილი იყო ქრისტიანები. და შემდეგ ერთ-ერთი აქტიური მოვლას მე მონაწილეობით, რომელიც იქ ჩავიდა, ხდება დაბრუნება, აღორძინება ისლამის ბანკის ხეობაში. რამაც მე გამოიწვია უკვე თვითონ თემის გაყოფა, თვითონ ასე ვთქვათ ახალგაზრდების და მოხუცებული ასე ვთქვათ ტრადიციული ისლამის მიმდევრების დაპირისპირება და საბოლოო ჯამში დღეს მე მგონი მნიშვნელოვან წილად კადიროვის გავლენის გაზრდამ და პირიქით რადიკალური ისლამის გავლენის გაზრდამ სხვა მიმდინარეობის ხარჯზე. ეხლა რა ხდება თუ არ დაიღალეთ და თუ გინდათ ამაზე მოგრჩები და მე მინდა ორი სამი სიტყვა რა როგორ იყო ასე ვთქვათ დინამიკა ქართული პოლიტიკის ეთნიკური პოლიტიკის მიმართ. 99 წლამდე პრაქტიკულად სახელმწიფო პოლიტიკა ძალიან არსებობდა მხოლოდ ნეგატიური სახით, როგორც თქვი, მაგალითად პრივატიზაციის პოლიტიკის. 99 წლისთვის ხდება საქართველოს გაერთიანება ევროსაბჭოში და ევროსაბჭოში გაერთიანება გულისხმობს გარკვეულ ნაბიჯების გადადგმას. სწორედ აი ამ სოციალური ინტეგრაციის და ასე შემდეგ და მათ შორის მესხების დაბრუნების თემა იყო, აუცილებელი იყო გარკვეული ასე ვთქვათ მოთხოვნა ჩარჩო კონვენციასთან დაკავშირებით, იყო მოთხოვნა, რომ საქართველოს უნდა მიიღო კანონი ეთნიკური უმცირესობების დაცვის შესახებ, ხო? და კიდევ ასე ვთქვათ ზოგიერთი სხვა მომენტი და იწყება გარკვეული აქტიურობა ამ მიმართულებით. იწყება მომზადება მაგალითად მესხების რეპატრიაციის კანონმდებლობის. მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ყველაფერი შეთანხმებული, მოსახლეობას არ უნდა მესხების დაბრუნება, არ უნდა არც მართველ ხალხს, ამიტომ ხდება იმიტირება ვითომ და ასე ვთქვათ ეს პროცესი მიმდინარეობს, რაღაცა კანონები, რაღაც შეხვედრები ტარდება, შეხვედრები მესხებსა და ხან სტრასბურგში, ხან კიდე სადღაც, ხან ვენაში. ძირითადად დავა მიდის, რა ქვია ამ ხალხს. სიტუაცია ერთმანეთში არ გადაუწყვეტებს. რა ქვიათ, ესე იგი ისინი ამბობენ, ჩვენ ახისკა თურქლერი, ან მარტ მესხიტინსკი თურქი, ქართველები დახიანო მესხი თურქი, ან მესხი ან თურქია შეუძლებელი, ამიტომ ესენი არიან მაყვადიანი მესხები და დავა არის ამ სიტყვებზე იმის მაგივრად, რომ იყოს ვთქვათ შინაარსზე. ეს ხდება 2003 წლამდე, მოდის სააკაშვილი და მომზადებული კანონმდებლობა, რომელიც იყო ასე ვთქვათ შეთანხმებული უკვე ევროსაბჭოსთან, ეუთოსთან და ასე შემდეგ, უცებ ერთ დღეში იცვლება სხვა კანონი, იწერება და მიღებულია ეს კანონი და ეს კანონი არის ფაქტიურად როგორ არ შემოუშვა მესხები საქართველოში. როგორ? კანონი, ესე იგი 1900 გდელიც სახელი აქვს, მე ვფიქრობ. მიშას დროს რომელიც შემოვიდა. ხო. მიშას დროს მიიღეს კანონი, თუ არ მეშლება 2005 წლის აპრილიდან მეგონია და 1984 წელს საქართველოსგან გასახლებული ის ასე ვთქვათ მაჰმადიანი მოსახლეობის რეპატრიაციის შესახებ. როგორ? 7 წელს მიიღეს. ხო, მაგრამ ესე იგი მოხდა რა, ერთ დღეში დაწერა 2007-ში, კი. ფაქტიურად გიგა ბოკერია დაწერილი კანონია. ესე იგი როგორ?
ხდება მეორე, ესე იგი 2005 წელს აურიო, რომ ჩარჩო კონვენციის ხელმოწერა. ჩარჩო კონვენციის ხელმოწერის შემდეგ აგრეთვე იწყება გარკვეული აქტიურობა, იწყება მომზადება სტრატეგიის, სტრატეგია მიღებულია მე რე ასე ვთქვათ, როგორ უნდა მოხდეს. მე ეს გეგმა შესაბამისი ამ პროცესი ისე ასე ვთქვათ არის რა. იქნება აქვია მაგას ახლა მოდური სიტყვა სიმულაკრები. მაგალითად იქნება გადაწყვეტილი ჟანიას სკოლა. ახსო ჟანიას სკოლაში ჩავედი, იყო აზერბაიჯანელები და სომხები სკოლების დირექტორები, რომლებიც თვითონ ქართული უნდა ესწავლათ რაღაცა და ისინი ასე ვთქვათ აბსოლუტური ინტერესი არ ქონდათ არანაირი და არც თვითონ სკოლა არ ცდილობდა რამის გაკეთებას. ადმინისტრაციის წარმომადგენლებისთვის იყო სკოლა, რომელსაც უნდა ხელი შეეწყო თვითონ ინტეგრაციის. ანუ რაღაცები ხდება, მაგრამ ეს რაღაცა არის ხო, სიმულაცია თუ იმიტაცია რეალობის. მართალია გარკვეული პროგრესი არის თვალსაზრისით, რომ ანგარიშები იწერება. მე მგონი მესამე ანგარიში ეხლა ხან დაიწერა გამოქვეყნდა ვთქვათ უმცირესობების დაცვის შესახებ. იგივე ეხება კონფლიქტების მოგვარების თემას, ხო, სადაც იქმნება სტრუქტურა, რომელსაც ქვია ჯერ კონფლიქტების მოგვარების სამინისტრო, გოგა იყო ხაინდრავა პირველი მინისტრი, მერე იმას დაერქვა რეინტეგრაციის, ისევე სიტყვა რეინტეგრაციის სამინისტრო, მერე მოვიდა ასე ვთქვათ პაატა და ესე რომანტიკული სახელი დაარქვა, ისევე ესე ვთქვათ შერიგების და თანამშრომლობის, ხო? თანამშრომლობის. თანასწორობს. ხო, ნუ რაც არის, ნუ რა არც ის არის გასაგები, არც ეს არის გასაგები. არა, იმიტომ რომ თანამშრომლობა წერია იმაში. სტრატეგიაში. თუ არ მეშლება. ხო, ნუ არა, მეშლება არ მართალია, თუ სათაურებს არ სამკითხულობ, მაგრამ იწერება სტრატეგია, რომელშიც ბევრი რამე წერია და რეალური პროგრესი არის ნული. არა, ნული არ არის. ერთადერთი რეალური პროგრესი არის სამედიცინო დახმარება, რომელსაც უჩენს ვთქვათ საქართველოს ხელისუფლება აფხაზეთის და ოსების მოსახლეობის მიმართ, რაც გარკვეულად უნდა ვთქვა, რომ დისკრიმინაციულია დევნილების მიმართ. რაც თავისთავად საინტერესო ფაქტია. ანუ დევნილები იხდიან რაღაც ნაცვლს გადასახადის და ვთქვათ აფხაზი არ იხდის არაფერს. თვითონ არ და ორივე აფხაზეთი. არის ბევრი სხვა მომენტი, მაგრამ ესე იგი ორი რამეა, ესე იგი, რაც პოლიტიკას ეხება. ერთი არის, რომ არის ძირითადად იმიტაციის პოლიტიკა, ანუ ცდილობს მოჩვენებითი რამე შექმნას და მეორე არის, რომ ის რაც კეთდება ჩვეულებრივ არის იმდენად ზოგადი და იმდენად ფართო, რომ მისი რეალიზაცია პრაქტიკულად შეუძლებელია. კაი, მე მგონი ბევრი ვილაპარაკე და მეყოფა და ჯობია კითხები თუ არის მას უპასუხოთ. მადლობა. მე მექნებოდა ერთი კითხვა. კი ბატონო. სანამ შოუს გენერატი. ან ჩვენ საინტერესოა ეს თქვენ ორი მოგვიცაობთ 90-იან წლების განცხადებიდან და კავშირებით. რანაირად არის გააზრებული ჩვენი პოლიტიკური ელიტების მიერ და რანაირად არის გააზრებული ის პოპულისტური, იმიტომ რომ ეხაც ხვდებით, ვიღაცები გამოდიან, ზუსტად ამ პოპულისტურ ნარატივზე აგებენ რაღაცებს და რამდენად არის ეს გადააზრებული ჩვენს საზოგადოებაში. Ну, ეს ბეჭავთო. ესე იგი, ჩვენი პოლიტიკური ელიტები და იგივე პოლიტიკური პარტიები, მე მახსოვს 90-იან წლების დასაწყისში რაღაც გამოკვლევას ვატარებდი, მე თვითონ ნაკლებად ვიყავი ჩართული, მაგრამ ერთ პარტიასთან მივედი, ვეკითხები, თქვენ რა გაქვთ, თქვენი იდეოლოგია როგორია? პარტიას ერთქვა დემოკრატიული. ხო და პასუხი, თქვენი იდეოლოგია დემოკრატიულია. ხო, აი თქვენ რომ ნახოთ, ესე იგი სამწუხაროდ არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ აქვს კაფეო ჩამოყალიბებული სტრატეგიული ხედვა, პრინციპები, ფასეულობები, რომელსაც ის ეკუთვნება. ყველა ლაპარაკობს გვინდა დემოკრატია, გვინდა ასე ვთქვათ ეკონომიკური მშენებლობა, გვინდა თავისუფალი ბაზარი. მაგალითად სააკაშვილის დროს თავისუფალი ბაზარი ფორმალურად არსებობდა, ხო?
და რეალურად თქვენ ვიცით რომ თქვათ იუსტიციის სახლი როგორ აშენდა და როგორ თქვათ აიძულებდნენ თქვათ ბიზნესმენებს რომ რაღაც ფული გადაერიცხათ ამ ამ საქმეზე. ხო ეს არ არის თავისუფალი ბაზრის პოლიტიკა. იგივე ხდებოდა სამწუხაროდ ბევრ სხვა წინა პერიოდებშიც კორუფციის და იმის ფორმით, ხო? ესე იგი, იყო ფასადი და ცოდნაზე დაფუძნებული პოლიტიკური აზროვნება, მე ძერჯერობით ამას ვერ ხედავ. ვერც პოლიტიკურ ძალაში. ეს არის ყველა თითქმის კონგლომერატი ადამიანების, რომელიც სხვადასხვა პოლიტიკური მოწამვლის მატარებელია, ზოგი ასე ვთქვათ, ოპორტუნისტია უბრალოდ, ზოგი არის ხელისუფლებაში მოსვლის მსურველი მხოლოდ და არის რა თქმა უნდა მცირე ნაწილი, ვისაც მართლა რაღაც იჯერება, რაღაცაზე ფიქრობს, მაგრამ ჩვეულებრივ ისინი წამყვან როლებს არ ახდენენ. ჩართულია ის. კი, ხო, აი მე მოკლედ გეტყვი რაშიც არის საქმე. ესე იგი, აი რო ვთქვათ ახლა, რა ხდება საქართველოში? ჭარჭა, ჭარჭა არის მე ის? ამას მეტერეთ და აი რა ისა. ეს კაი. კაი. აი თავი რაც არის დღეს რაც ხდება, აი ეს თავს უნდა ჩავალოთ ხელი და მე იქიდან გამომდინარე, ყველაფერი გახდება ნათელი. საქმე ის არის, რომ აი ამ საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ ისეთი სინამდვილე და ისეთი წყობა ჩამოყალიბდა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, რომ სახელი იმას არ აქვს. ეს არის ველური კაპიტალიზმი. ანუ რა განსხვავება არის, რომ ევროპაში კაპიტალიზმი ვითარდებოდა სამართლებრივ სახელმწიფოს ჩარჩოებში და ამ სამართლებრივ სახელმწიფოს გაძლიერებასთან ერთად, ამიტომ გახდა შესაძლებელი დემოკრატია. ჩვენთან ეგ არ მოხდარა, ჩვენ არ გვაქვს ეს სამართლებრივი სახელმწიფო და რაც რეალურ ძალას ფლობს, ეს არის ველური კაპიტალიზმი. ეს არის ფული კონცენტრირებული უმცირესობის ხელში, საზოგადოების ერთი ნაწილის ხელში. ეს წყობა ჩვენთან რაც არის, ამას ვქვია ალბათ ოლიგარქიულ კლანური კაპიტალიზმი, ანუ ველური, რომელიც არ ცნობს არც კანონს, არც ხალხის ინტერესებს და ასე შემდეგ. ხო და აქედან გამომდინარე, როდესაც მოხდა, აი ეს არ უნდა მომხდარიყო და მოხდა გაღატაკება, სიღატაკე დამყარდა მთელს ქვეყანაში, სადაც სიღატაკე არ იყო. ხო, აი შიმშიმ ხალხი არ იყოცებდა. მთავარი პრობლემა, რომელსაც წყვეტს ყველა, ეს არის შემოსავლის პრობლემა, ფიზიკური გადარჩენის პრობლემა ასეთ ქვეყანაში. და ის საზოგადოების ის ნაწილი, სწორედ რომლის ხელშიც არის ძალაუფლებაც, ფულიც და ყველაფერი, ისინი არც ფულს ხარჯავენ, არც გონებას და არც დროს იმ პრობლემების გადასაჭრელად, რაზეც ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ. მოხდა ის კიდევ, რომ განათლება და კულტურა დაეცა ნიშნულს ქვემოთ. სულ ამისი ის მქონდა, მე პანიკური შიში იქედან ვეღარ ამოსცებთ მე. სიღატაკე დაეცა ნიშნულს ქვემოთ. ჩვენ დგავართ ამ რეალობის წინაშე ახლა და რესურსებს ვერ ბრძნობთ ქვეყანაში, უკვე აღარ არის არც ინტელექტუალური, არც მორალური, არც ფსიქოლოგიური ადამიანური რესურსები. ეხლა რა ვქნათ, როგორ ამოქაჩოთ აი ამ ნულოვანი სივრციდან ცოტათ ზემოთ, რა უკვე? ეს არის ვითომ განათლება, ეს არის ვითომ პოლიტიკა, ეს არის ვითომ ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, რომელსაც ქვია ვითომ. არაფერი ნამდვილი არ არის, ნამდვილი არის ჩვენში. ის რომ ჩვენ სიყვარულს უნარი გვაქვს, ისევ მეგობრობის სურვილი, ერთგულება გვინდა, გვინდა სილამაზე, სისუფთა, აი ეს არის ნამდვილი ჩვენში და დანარჩენი გარეთ რაც ხდება არის ყველაფერი მოჩვენებითი. როდესაც ამბობენ რომ ევროპა, ევროპა ესეთი ანტიევროპული სახელმწიფოა სინამდვილეში, ესე ანტიევროპული, ევროპის განვითარება, დასავლეთის განვითარება დგას მეცნიერებაზე. აგერ მეცნიერი კაცია და იცის ჩემზე კარგად, მეცნიერებაზე დგას. ეს ანტიმეცნიერული ქვეყანა ერთ ნახეთ რამდენია დაფინანსება მეცნიერების, რა არის დაფინანსება განათლების და ნახავთ რომ ამათ უნდა ეს ველური ქვეყანა.
წინა ამბეთ შემთხვევაში ჩვენში ყველა პრობლემები უნდა წოდებოდეს მეცნიერულ დონეზე. როგორც ისტორია არ გვიყის ამდენ ხან ვიღაც ფული გამოუყო სამსახელმწიფომ დასვას ჯგუფი შექმნას ისტორიკოსების რაღაცა ინსტიტუტი რომ ხალხო დააწეროთ რა იყო საბჭოთა დროს დააწეროთ ის საბჭოთა პერიოდს არ არის შესწავლილი დააწეროთ ეხლა აი ხო შეიძლება არა ეს არავის არ უნდა არავი პასუხი არ უნდა აგოს ლუსტრაციის კანონები არ უნდა მოხდეს ჯალათები უნდა მართავდნენ დანაშაული ყველას უნდა შერჩეს ასეთია ჩვენი სინამდვილე ეხლა მე რომ ვკითხო თქვენ ახლა ახალგაზრდები ხართ აი კავკასიურ სახლში სულ ახალგაზრდები ტრიალებენ სულ ახალგაზრდებს ვასწავლეთ მე და ქონდა მათთან ურთიერთობა ასეთ დროს რა გავაკეთოთ ხო რა გავაკეთოთ უპირველეს სკოლისა ჩვენი თავი უნდა განვითაროთ სწავლა და შრომა აი ეს არის რაც ჩვენ თვითონ უნდა ვისწავლოთ და სხვასაც ვასწავლოთ და ეხლა ყველა გაქცევაზეა ამ ქვეყნიდან ეხლა ვინც გაქცევაზე არ ვარ და ახავჩებით არ შეგუძლიათ საქართველოს გარეშე ცხოვრება ხო აი რეალურად რა შეგუძლიათ ჩვენ ეხლა ამ ტერმინებს რო დავახოვებთ ეხლა ამ ტერმინები დაბე არ გამოვა ხო რეალურად ჩვენ ვიყოთ კარგები. საბოლოოდ ქვეყნის ბედი წდება იმით, რამდენი წესიერი ადამიანი ამ ქვეყანაში. აი ამით წდება საბოლოოდ. და თუ ჩვენი რიცხვი არ იქნა ეს დიდი და აი ამათა და იდეა, ესე იგი რა იდეალებს აფუძნებენ თანაც მედიის საშუალებები და უკვირდით. კაპიტალის დაგროვება, ფული, წარმატება თან სხვისი გადაჭეკვით. ესე იგი დროსტარება, გართობა, არაფერი სულიერი, არაფერი კულტურული, ყველაფერი მოკვდა ამ თვალსაზრისით. ეს მე და ერთხელ დავწერე და ეხლაც ვიმეორებ. აი სახელმწიფოები, ესეთი ტელევიზიები რომ ქონოდათ, ვერც ერთი სახელმწიფო ვერ აღმოჩნდებოდა. იმიტომ ეს ტელევიზიები, ეს მედია ანგრევს თვითონ ადამიანს, თვითონ ადამიანის სულიერ წყობას ანგრევს. ის სახელმწიფოები აღმოჩნდა მაშინ, როცა არ იყო აი ასეთი მასობრივი ინფორმაციის საშუალება, რომელსაც უწოდებენ, რომ მასობრივი განადგურების საშუალებაზე უარესია, იმიტომ ის ბომბი შეიძლება აფეთქდეს, შეიძლება არ აფეთქდეს, შეიძლება სულ არ აფეთქოს. მაგრამ ეს აფეთქებულია უკვე და დაფრთხილი აქვს მთელი სინამდვილე. აი ესეთი არის ჩვენი და ახლა სიხარულიც იმაშია, როცა შენ თვითონ სიყვარული გაქვს და შრომის სიყვარული, აზროვნება, სიმართლე და ამას არავინ ვერავინ ვერ წაგარწმევს ახლა. თუ გინდა რომ ასეთი იყო, იქნები ასეთი და მე უკვე გზაც გამოჩნდება. ახლა ჩემი გამოცდილებით და კავკასიური სახელმწიფოს გამოცდილებიდან გეუბნები. თუ იდეალებს არ უღალატებთ, ძალიან ძნელი გზა გექნებათ, მაგრამ შვერა საიდანაც მოგისმენთ. საიდანაც მოდის. მე ახლა მწერალი ვარ და ამენით გელაპარაკებ, თუ მთავარი ეს არის და ახლა თუ გავიფრუებთ თავს და თეორიებს დავიხვალებთ თავზე და კიდე ტერმინოლოგიებს. ზუსტად ეს უნდა სწორედ აი ამ ძალებს, რომლებიც მართავენ სახელმწიფოს, რომ ჩვენ ახს რეალური სწავლა განათლება მივიღოთ, არც ნამდვილი ადამიანები ვიყოთ. არაფერი, აი ადამიანის წარშლა ძალიან აწყობს დღეს ყველა სამართავად მას არის არაჩვეულებრივი რომ დადვილი და ამას ემსახურება მთელი მედია რომ ადამიანი გადაიქცეს მასად როგორც ორტეგა იქ ასეთი ამბობდა თავის დროზე ადამიანი მასა ადამიანი პიროვნება კი არა ადამიანი მასა აი აქეთკენ მიდის თუ ასეთი ქვეყნები და ხალხები ადვილი სამართავია და ეს ტენდენცია მარტო საქართველოში კი არა, იქო მსოფლიო ტენდენცია იქცა, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ გამოვეცით წიგნი, აი ვისაც და გაინტერესებს შეგიძლიათ წაიკითხოთ, ეს მწვანე ანთოლოგია ქვია და იქ ესე იგი ევროპის წამყვანი ეკონომისტები ანალიზებენ კაპიტალიზმის დღევანდელ მდგომარეობას ევროპაში და ამბობენ უკვე თვითონ მიაღწია იმ ფაზას, რომ შეუძლებელი იქნება დემოკრატიის მათ შენარჩუნება. რატო ფულის კონცენტრაცია მოხდა იქაც, აი ძალიან ძილე წრეების ხელში. და ესე იგი, თუ არ მოხდა რადიკალური ცვლილება მთელი მსოფლიოში, აი ცნობიერების, რა გვინდა, იდეალი რა არის, ბევრი ფული, სიმდიდრე, მზარდი სიმდიდრე თუ დაიღუპება ეს ქვეყანა და იმიტომ რომ ვეღარ უძლებს ეს პლანეტა და სასიცოცხლო სივრცეს, ამ აღვირახსნილ მოთხოვნილებებს ადამიანისას. და თუ ჩვენი იდეალი არის წესიერი და
ბუნებრივი თავდაბალი ცხოვრება და ერთმანეთისთვის ხელის გაწვდა და ბუნების გაფრთხილება და არა ისე რომ ყველაფერი ამოხაფოთ ამ დედამიწიდან და შევთქვლიფოთ და გავანადგუროთ თქვენი სასიცოცხლო სივრცე რაც ახლა ხდება. ყველა ვიცის რომ ძალიან მთელი მსოფლიო კრიზისშია. მთელი მსოფლიო არის კრიზისში და ჩიხში შესული. სწორედ თუნდაც სასიცოცხლო სივრცის განადგურების გამო რაც საქართველოში ძალიან დიდი ასე ტემპებით მიდის და კუთხეს აღარტოვებენ, რომ წამში არ ჩაძინონ და არა აფეთქონ და არა ანატოლონ. აი ესეთი არის რეალური მდგომარეობა და ისე გეტყვით მე, რომ აი ეს გაძლება იწყება, როცა სინამდვილეს თვალებში ჩახედავ და არ მოიტყუებ თავს. აი ასეთია სინამდვილე, ამას ეს სახელი აქვს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არავითარი საშუალება არ არსებობს. საშუალება რეალურად ყოველთვის არსებობს თუ გვინდა. და თუმცა თვართ თავდაუზოგავად ვისწავლოთ და ვიშროთ. აი ეს არის ჩემი საქმეა. კითხები მეგორი. ამ პესიმისტურ ნოტაზე. არა პესიმისტურზე, შეგეჩერდა და შეიძლება შეიძლება და მევარსაზანი ხელაძე აჭარიდან, თუმცა ასევე წარმოვადგენ წალკასაც და ძალიან ბევრს საუბრობთ ზოგადად 90-იანი წლების პროცესზე, რაღაც ნაციონალიზმის ასე ვთქვათ გავლენებზე და დღევანდელ საუბარშიც რაღაც ჩაბეჭდილება დამჩა, რომ თითქოს რაღაც მნიშვნელოვანი კომპონენტი გამოგრჩა. ეს არის ეთნიკურ ნაციონალიზმის პარალელურად კონფესიურ ნაციონალიზმის ძალიან ძაფრი ნარატივი, რომელმაც არამხოლოდ ეთნიკური უმცირესობების კონტექსტში მნიშვნელოვანი ნეგატიური როლი შეასრულა, არამედ თავად იმ ეთნიკური დომინანტური ეთნიკური ჯგუფში არსებული სხვადასხვა რელიგიური უმცირესობების ამ სახელმწიფოს კონტექსტში მოაზრების თვალსაზრისითაც და ამის ძალიან კაფიო მაგალითია იგივე აჭარა. გამომდინარე იქიდან, რომ წლების განმავლობაში 80-იანი წლებიდან განსაკუთრებით ძალიან ძლიერ ფესვებს იკიდებდა ეს იდეოლოგია თავად საქართველოს კონტექსტში, ასევე ძალიან ძლიერი იყო თავად აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის გულისხმობ ამ შემთხვევაში მართლმადიდებლური იდეოლოგიზირება და წარმოჩენა როგორც ქართველობის ერთადერთი განმარტება აჭარის კონტექსტში. მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ამ მიმართულებით ძალიან საჭიროა, როცა საუბრობთ ზოგადად და გვახდენთ რაღაცა რეფლექსირებას, გადააზრებას 90-იანი წლების პროცესისა, ეს კონტექსტი არ გამოგრჩეს, იმიტომ რომ ჩემთვის როგორც ამ შემთხვევაში საქართველოს მოქალაქისთვის და ჩემი კონკრეტული რელიგიური იდენტობის მატარებელი პიროვნებისთვის მნიშვნელოვანია ამ ალბილი ისტორიის განმავლობაში რა როლი მქონდა მე ან რა როლი ჰქონდა ჩემს მშობლებს ან იმ საზოგადოებას, რომელსაც მე წარმოვადგენ. სამწუხაროდ დღემდე მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი პროცესი წარიმართა დღეს, უკვე დაახლოებით 30 წელი გავიდა თითქმის და სამწუხაროდ მივდივართ ამ წრებრუნვის პროცესზე და ძალიან აქტუალურ საკითხად ჩნდება დღეს კიდევ პოლიტიკურ წრეებში ეს საკითხები. იგივე პოპულიზმი ვახსენეთ და მისი ყველაზე ნეგატიური ფორმით პოლიტიკის დღის წესრიგი იქმნება ჩვენს რეალობაში, მგონია რომ ამაზე ძალიან კაფეოდ უნდა ვისაუბროთ და რაღაცა კრიტიკული პოზიციებიც გქონდეს. მე მაინტერესებს თქვენი პოზიცია როგორც მომხსენებლების, რომ აი რა როლს ხედავთ თქვენ როგორც ამ შემთხვევაში პროცესების თანამონაწილე მოქალაქეები, ადამიანები, რომლებიც 90-იანი წლების ამ ყველაზე რთული პროცესების მხილველი იყავით, აი ამ კონკრეტული ეთნიკურ ნაციონალიზმთან ერთად ამ კონფესიური ნაციონალიზმის გავლენების შედეგი როგორი არის თქვენი პოზიციით? კი, იცით რა, ჩვენ ესეთი კავკასიის სახს და პირადად მეც აი თქვენ ნახოთ ჩემი იმ დროინდელი ნაწერები, ეს ვერაფერს ვეღარ გამოვეცი, იცით ეს ნაწერები, აი პუბლიცისტიკა ცალკე წიგნად რომ გენახა და ისე აქ არის სასახლე, ეს პრობლემა ძალიან ძლიერად. ხო, ესე იგი, აი სწორედ მაშინ როდესაც აი ერთ-ერთი პირველი წერილი რაც დაიწერა აი ამ
აგრესიული ნაციონალიზმის წინააღმდეგ ჩემი წერილი იყო და კერძო ძვიად გამსახურდი ეს წინააღმდეგ. Და იქ ეგ პრობლემაც იყო განხილული, რომ როგორ ხდება უკვე მართლმადიდებლობის გადაქცევა პოლიტიკურ იარაღად და ასე შემდეგ. Და ეხლა გიამ იცის, იცით რა, იმ პერიოდში ასეთ რაღაცებს წერა და კერა ეხლაც. Ეს შეიძლება სიცოცხლის რისკთან იყო დაკავშირებული, საშინელი აგრესია ჟინვარებდა ხალხში და მე აი ამ მოვლენას, რაც დაიწყო ეს ანტიკომუნისტური მოძრაობა და საზოგადოებრივი მოძრაობა, მაშინ უკვე 99 წელს უკვე უწოდე ნეობოლშევიზმისა და ფსევდოქრისტიანობის ქორწინება. ასე დავარქვი. ხო და ნუ ახლა წარმოიდგინეთ რა დამატყდებოდა ამის გამო თავს და ისიც დავწერე რომ ქართველი ხალხი მეთქი გადანაწილებულია ორ რელიგიად ფაქტია მეთქი ქრისტიანობა და ისლამი იმიტომ რომ ახლა შენ არ გინდა დაუშვათ გასახლებული ქართველები ვინც არიან თურქეთში ვინც არიან და რომელსაც აქვს თავისი ხსოვნა კიდე და რაღაცა შენარჩუნებული აჭარელი იქნება თუ ინგილო გამოთიშო იმიდან შენი ხალხისა და ერის კაგები და ხო ეს ხო არის ძალიან დიდი სიბრყვე და ჯერთი არასახელმწიფოებრივი ყველაფერს თავი დაანება და ასე შემდეგ ამას ვერ იღებს, ნუ აი ამ ნათქვამს, ნუ მაგრამ ამ რას გასაუბრობთ, იცით რომ ბევრი მაქვს დაწერილი ამაზე 99 წლიდან ბოლოს და ჩვენ საკმაოდ წინააღმდეგობაში მოვედით სწორედ აი ამ ეკლესიასთან და 2000 წელს გამოვეცით, მე მგონი 2000 წელს გამოვეცით, რომელი 2001 წელს გამოცემულია და მე თქვენ მოგცემთ იმ ბროშურას ეს ეკლესია და სამოქალაქო საზოგადოება საქართველო 2021 საუკუნეში და იქ ჩამოწერილია ყველაფერი რაც არის როგორც ქრისტიანული რელიგიის თვალსაზრისით დარასწორი მაგას აქედან იწყება ყველაფერი და მორალურად, იურიდიულად ყველაფერი გამონათქვამები პატრიარქიდან დაწყებული ნებისმიერ სხვა მოდლის, როდის რა გააკეთეს, როდის რა მოხდა, რომელიც ეწინააღმდეგება როგორც კანონს, როგორც ადამიანობას, ასევე თვითო ქრისტიანობას და ასე შემდეგ. ესე იგი, მაგრამ ცოტა არის ვინც ამაზე წერდა, ეს ცოტა იყო და ძალიან დიდი წინააღმდეგობები დაგვატყდა თავზე. დღემდე მე მგონი შავ ცირკულარში ვარ შეტანილი კავკასიური სახლი იქამდე რომ ზოგიერთი რელიგიური პირი ვერ მეტავს აქ მოსვლას. აი წარმოიდგინეთ. ნასხვათ იმისა რომ დიალოგში შემოვიდნენ ასე პასუხობენ და მე რელიგიური სემინარები წამოვიწყებ ჩვენ აქ და ვასილ კობახიძე რომ არის ხო იცით ის ჩვენ თანამშრომელი იყო მე აქ მოვიყვანე ისე დევნას განიცდიდა რომ კავკასიურ სახლში მოვიყვანე ვასილ კობახიძე და განყოფილება გაუხსენეს და ოთახი და ყველაფერი კონდა აქ. და წამოვიწყეთ რელიგიური სემინარები და ვეპატიჟებოდით საპატრიარქო სხვა ეკლესიებს, მოდიოდ, აი სავსე იყო ის დარბაზი. და ამ საკითხებზე საუბრობდით და გამოვეცით კიდეს ბიულეტენი, შეიძლება ესეც მოგცეთ, სხვათვის ძალიან საინტერესო იქნება. და ჩვენ თვითონ ახლა სულ მეგობრო, მე მაგმოდიანი მესხების საკითხმა ძალიან გამძაბრა ეგ პრობლემა. რატო? ეს ხალხი 92% ეთნიკური ქართველია. როგორც თვითონაც იცი, ან ჩვენ გამოვეცით მაგათი ციგნები, თვითონ მაგმოდიანი მესხის წარმომადგენლები, რომ მისმა პაპამ იცოდა და შვილიშვილს ეუბნებოდა, რომ ჩვენი წინაპრები ქრისტიანი ქართველები იყვნენ და არ დაგავიწყდეს. ესე იგი, ჯერ მაგათმა დაცვა, რომ ამ იმას მაგმოდიან მესხებს ვიცავდით საშინელი აგრესიისაგან, მე ამას მანდკიცებდით, რომ არ შეიძლება ასეთი დეფინიცია თვითონ ერის. და მე ის პოზიცია რომ ქართველი ერი დიახაც შედგება ძირითადად ქრისტიანებისგან და ისლამის წარმომადგენლებისგან, მუსლიმებისგან, ვინც ასე აღიარებს თავს და რა ვიცი. Ну, მოკლედ ეს ყველაფერი განხილული ვარ, დაწერილი ვარ და რა შემდეგი გამოიღო, რა მოგახსენოთ. ეს არ მუშაობს ჯერჯერობით და მოგკვეთენ და რაღაცნაირად იზოლაციაში მოგაქცევენ. აი ეს არის შემდეგი, მაგრამ იცით რა, აზრის გამოთქმას და
აზრის არსებობას ყოველთვის მნიშვნელობა აქვს. ჩემთვის უთქვიათ, იცი, ჯერთი ჩემთვის უთქვიათ, აი რაც ახლა თქვენ ვწარიათ, რომ ეს წიგნი ვარ ყოფილიყო, ვერ გავიგებდით რა მოხდა, რომ იმდენად ყავდი რაღაცები იწერება 90-იან წლებში და ისიც იცი, აი ეს რო არ გეთქვათ ამ დროს, ეს რო არ წამეკითხა, მეც ისე ვიფიქრებდი და ასე, ნუ მაინც აქვს აზრი, გაწერას, გამოთქმას, გამოსვლას აზრი მაინც აქვს, იმიტომ რომ ნელ-ნელა მაინც გავრცელდება ესა. ნუ სანამ სანამ ნამდვილ ქრისტიანობა არ იქნება საქართველოში, ქრისტიანობა ნამდვილი არ იქნება, მანამ ეგ პრობლემა არ გადაწყვეტება. იმიტომ საწელია ერთი იქო, ვინმეს შეურაცხყოფა უნდა მიაღებო, არცერ ადამიანზე არ თქვა აუგი გიწევია. ერთად იქ არ არის განსხვავება რომელ ადამიანზე, ადამიანზე თვითონ, ხო ქრისტეს ნათქვამია, თუ თქვი რაკა, ვინმეზე რაკა, ნიშნავს უარგის, სხვას კი არაფერს. უარგისი გენის თანამდები იქნება. ანუ უსასტიკეცი რაღაცაა გამოთქმული, იმაზე ადამიანის შეურაცხყოფა არავის არ შეიძლება. მოგანი კითხავ, ნუ შეურაცხყოფ. ბაბაკა ძალათი მოახვიეთავს ვინმეს ქრისტიანს, ეს ხო ქრისტიანობა აღარ არის ხო? მაგრამ პოლიტიკის ხელში არის ეს იარაღი. ჩვენ მივწერეთ კიდეც იმას პოლიტიკოსებს, პარტიებს, ნუ იყენებთ ეკლესიას და რელიგიას პოლიტიკურ იარაღად. ეს არის საშიში, ძალიან საშიში. მოხდა აქ მე ვასილ კალამიშვილი იყო, ერთი დაძრწოდა, არბევდა, ბიბლიები დაწვა, აღარ უნდა ლაპარაკო. ბიბლია დაწვა ერთი 1000 წელი მგონი, იმიტომ რომ უცხოეთში არის დაბეჭდილი, შეშლილი ხალხია, წარმოგიდგენია თქვენა. ხო და ესე დაარბია მე ბაპტისტური ეკლესია და დათარეშობდა და მისი ამლაკმალი არ იყო არ. ერთი რაც გააკეთა კარგი ნიშანის იყო და იჭირა ეგ ბასილ კალამიშვილი როგორც იქნა. ხო და ესე იგი რას გეუბნებით? აი ძალიან რო არაცხობდეს ვიღაცას ეს იმ წუთას აილაგნებოდა. აი ასეთი ვითარებაა, მაგრამ ნუ რა ვქნა, ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ სულ ამაზე. მე გქონი მართლაც გამოტოვებულია თემა, მაგრამ იმდენი თემაა გამოტოვებული, რომ ეხა დღეს ვერ მოვასწრებ. ყველა ყველაფერს სამწუხარო აბსოლუტურად გეთანხმებით, ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა. ეს პრობლემა არ არის მარტო ხელისუფლების პრობლემა, რა თქმა უნდა, ეს არის ისევ მემკვიდრეობა ნაწილობრივ, საბჭოთა მემკვიდრეობა ნაწილობრივ. იმპერიული დროიდან მოდის ეს, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობა, როცა რელიგია თამაშობდა ესე სექონდო, როცა იყო სპეციალური კომისიები ქრისტიანების ჩრდილო კავკასიაში, მაგალითად ოსეთის ქრისტიანების, ქართველები იყვნენ ძირითად სხვა შორის, ვინც ჩრდილო ოსეთში მუშაობდნენ. და მოსახლეობა დაწყებული 80-იან წლებიდან გახდა უცებ, ესე იგი, ყოფილი კომკავშირლები, ყოფილი კომუნისტები, უცებ გახდნენ მორწმუნეები, უცებ გახდნენ, ასე ვთქვათ. ესე იგი, ერთი მხრივ ეს არის მართლმადებლური მხრიდან გარკვეული პრობლემა, იმიტომ რომ საბჭოთა დროს ეკლესიის დიდი ნაწილი იყო კონტროლ ქვეშ, ენეს კარგად იცით, და მათი მემკვიდრეები, ასე ვთქვათ, აგზელებდნენ უწყვეტად ამ ტრადიციას. მერე თითქმის ყველა მაღალი რანგის ეკლესიის მოღვაწე იყო რუსეთში ნასწავლი. რუსეთის პოზიცია კიდე ეკლესიურ თემაზე ჯერ ესეთი განსხვავებულია, იქაი კომუნისტთან ბრძოლა და ასე შემდეგ. მეორეა, რომ გახეთქილების შექმნაც ერთ-ერთი თემაა და არის კიდევ იქ ვაჭრობა, იქ აფხაზეთი, უკრაინის ცნობა და ასე შემდეგ. ყველაზე დიდი პრობლემა სახელმწიფოს მხრიდან იყო, თქვენ იცით ალბათ შევარდნაძე, რომ ჩამოვიდა 92 წელს საქართველოს პირველი, რა თქმა მოინათლა. გიორგი ქვია ედუარდ შევარდნაძეს და ასე ვთქვათ, ცხადია ცდილობდა ამ გამოყენებას, ამ ზვიადი ცდილობდა გამოყენებას. თქვენ იცით, რომ კალავიშვილი არსებობს და კალავიშვილს თავის ეკლესია, სხვებსაც თავის ეკლესიები, ეს განხეთქილებები არსებობს დღესაც გლდაში, ხო? თუ არ მეხლება. და გარკვეულად манипуляция ხდება. ილია მეორე, რომელიც მე დიდი სიმპათიით ვიყავი ყოველთვის, ახლა ხო ცოტა და ვერ და მის პიროვნულად, მაგრამ ნუ არისო, ასე ვთქვათ, პოლიტიკოსი, პოლიტიკური მოაზრეობა. და იყოს შედარებით სუსტი. ის აიძულეს, რომ გამოსულიყო მსოფლიო, ვთქვათ, ეკლესიების საბჭოთა.
ეს არის 94 დოკუმენტი, 95 წელიწადში არ მეშლება. ხო? და კონკორდატის თემა არის ყველაზე დიდი პრობლემა, რომელიც სახელმწიფო დონეზე, რომელიც ხელი მოაწერა შევარდნაძის პროექტი. ხო, 2002-ა მე მგონი, როდესაც მოდა, მაგრამ რომ არც მოწერილიყო პოლიტიკა არის იგივე იყო. გარდა კონკორდანტის არსებობს ხელშეკრულება განათლების სამინისტროსა და ეკლესიას შორის, იუსტიციის სამინისტროსა და ეკლესიის შორის, სადაც დარღვეულია მთავარი პრინციპი დემოკრატიული სახელმწიფოსი, რეალურად რომ უნდა იყოს განცალკევებული ეკლესია სახელმწიფოსგან. ეს სანამ არ მოხდება, ეს პრობლემები დარჩება, მაგრამ ეს არ არის საკმარისი ამის მოხდვა. მეორე მხრივ, რელიგიურ ჯგუფებში, მათ შორის მაჰმადიანებში, დაჭარულ მაჰმადიანებში არის ისევე გავლენა, გარე გავლენა. ეხლა თუ ესენი რუსეთში სწავლობდნენ, ეხლა უმრავლესობა თურქეთშია განათლება მიღებული, თქვა, ვინც ახალი თაობის მოლებია, ხო, ძველი თაობა თვითნასწავლია თითქმის, ხო, არაბული მათ არის ციანი მათ. ეს პრობლემები შიგნითაც არის. პრობლემა იმაშია, რომ ჩამოყალიბებული, ასე ვთქვათ, რელიგიური პოლიტიკა არ არსებობს, არც ხშირად არც უცერესობების პოლიტიკაში, გარე გავლენები არსებობს და ისინი წელს ურევენ. თურქეთი იმ შემთხვევაში არაბული ქვეყნები, ვთქვათ, აზერბაიჯანის თემში თუ ნახავთ, თურქეთის გავლენის შემთხვევა აჭარის კონტექსტში საჩვენებს. თურქეთის გავლენის კონტექსტში აჭარის გავლენა ის არის, თურქეთში ნასტავლი არის უმრავლესობა, ვინც დღეს არის ისლამური. ეს პრობლემა რატო არის? იმიტომ რომ ეს არის გარკვეულად ასუსტებს საჭიროების შემთხვევაში. ეს იწვევს იგივე მართმადებლებს შიშებს. იწვევს შიშებს. ის რომ აი სეკურიტიზაცია ვახსენე, ის რომ მაჰმადიანობა აღიქმება როგორც ხიფათი, ეს შედეგია იმისი, რომ გარე გავლენები დიდია. ეს გარე გავლენები რო არ იყოს, არ იქნებოდა ეს ახლა. იმიტომ რომ პოლიტიკა არ გვაქვს. მაშინ რა ქნა? სახელმწიფო სამართლის საკონტროლებს და აქ არ შეუძლია ადგილი. რელიგიური განათლებას არ უკავშირდება. ხო, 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 ხო. ესე იგი უნდა იყოს, რა თქმა უნდა. აი რაღაც სეკურიტიზაციის ან მესმის თქვენ რასათაო, მაგრამ ძალიან ხშირად ამაზე ვსაუბრობთ და აბსოლუტ აბსტრაქტული რამ არის, როცა ვამბობთ, რომ აი თურქეთში განათლება მიღებული, მაგრამ აი რატომ არის ეს პრობლემა თურქეთში განათლება მიღებული, მე ვერ ხედავ ამას. საზოგადოების უმრავლესობის მხრიდან და თქვენ გულისხმობთ სახელმწიფოს პოლიტიკის ნაწილში და საზოგადოების უმრავლესობის მხრიდან, თუმცა საფუძველი იმისა, რომ რეალურად ეს შიში რელიგიტიმური იყოს, ვერავინ ვერ ამბობს და მე ვერ ხვდები აბსოლუტურად ვერს. ინდივიდუალური ზოგი შეიძლება ექსტრემისტად ჩამოყალიბდეს იმ თურქული განათლების, ზოგი კიდე არაჩვეულებრივი ჰუმანიტარული შესაძლოა საქართველოსი განათლების ხრა. რა თქმა უნდა, ეგეო კალავიშვილი მაჰმადიანი არ არის, მაგრამ ასე ვთქვათ აგრესიულიც იყო და აქ აღქმაზეა ლაპარაკი. ეს აღქმა არის რაც წყვეტს პრობლემას. საერთოდ ისლამი რო აღიქმება როგორც ხიფათი და თურქეთიც აღიქმება როგორც ხიფათი. ეს მესხებით რატო გადაასახლეს? სწორედ პროთურქული განწყობის გამო. სხვაჭა აჭარლები არ გაუსახლებიათ. ლაზები გაასახლეს და მერე დააბრუნეს. ესეთი უცნაური რაღაცები მოხდა, მაგრამ აღქმა არის რეალობა. არ არის აუცილებელი ლოგიკური მატერიალიზებული პრობლემა იყოს. ხო? რას უნდა აკეთებდეს სახელმწიფო? უნდა რესერტი უნდა იყოს მაჰმადიანური განათლების შესაძლებლობა ქვეყანაში. ამას უნდა გარკვეული ხელშეწყობა, როგორც არის ხელშეწყობა. მეორე უნდა იყოს დიალოგი. ესე იგი დღეს დიალოგი ეკლესიებს შორის ძირითადად ევროპელი ასე ვთქვათ მედიატორების მე მგონი თამთაც მიუღია მონაწილეობა. არის რა ესე იგი ზის ასე ვთქვათ მართმადებელი ეკლესიის წარმომადგენელი დანარჩენები რაღაცა ესე ვთქვათ მე ეს ლაპარაკობს როგორც ქვეყნის წარმომადგენელი და ესენი სტუმრები არიან. აი ეს რაც ვთქვი ხო და რელიგიურ კონტექსტში. ეს სანამ იქნება ეს პრობლემა არ მოგვარდება. და დარჩება, იმიტომ რომ პრობლემა ამ აღქმის პრობლემას ადრე ეს მისიონერობა, ეს თავს მოხვევა, თქვათ ამ გინდა ქრისტიანობის, გინდა ისლამის სულ ერთი. მე პირადად არაფერი ასე ვთქვათ, ნამდვილი არ მაქვს თქვათ, ის არც ისლამი და არც თურქეთი. თურქეთი ძალიან მიყვარდა ის, მაგრამ ის რომ ეს პრობლემა არსებობს და ეს პრობლემა თქვენ სწორი ამბობთ, არ არის მატერიალიზებული, არა აღქმაში არსებობს. მაგრამ ზოგადად მე ვიტყოდი რომ მე მაინც ოპტიმისტურ ესე იგი ერთია კიდევ ერთი საბჭოთა მომენტი მინდა ვთქვა საბჭო კავშირმა მოსპო საქართველოს ინტელექტუალური ელიტა რაც
ბევრ სხვა ქვეყანაში ესეთი დონით არ მომხდარა, ასე იგივე. გარდა 37 წლისა, როცა 24 წელი იყო კატასტროფა საქართველოსთვის. ეს იგი 18 21 წლებში ხდებოდა ჩამოყალიბება რაღაცა ინტელექტუალური უნივერსიტეტი შეიქმნა 18 წელს, ხო, რაღაცა სხვაჩვეულში ძალიან საინტერესო იყო ივან ჯავახიშვილის და ნიკო მარის დავა ამ თემაზე. კრიტიკული მასა საჭირო აუძახდა ნიკო მარი და მართალი იყო. ის კრიტიკული მასა შეიქმნა და მე მახსოვს 60-იან წლებში როგორ ხდება პროვინციალიზაცია ქართული ინტელექტუალური ელიტის. პირდაპირ ჩემ თვალწინა ხო თქვენ არ გეხსონება. ეს დღეს თქვენ არა თქვა საზოგადოებაში პიროვნებები, რომელიც შეიძლება ნიმუშად აიღოთ როგორც იყო თქვა არჩილ ჯორჯაძე იყო, ივანე ჯავახიშვილი როდისღაც იყო, ვიღაც სხვა. არ არსებობს ესეთი. და ეს არის იმიტომ რომ ელიტა, ინტელექტუალური ელიტა არა. მაგრამ მომავალი რა არის? ვინ იყო ეს ქართული ელიტა? ძირითადად იყვნენ უცხოეთში ნასწავლი ახალგაზრდები. აჰა. ხო? ესენი იყვნენ. და ეს დამთავრდა მათი მოწაფეები იყვნენ, ვინც გაძლო 60-იან წლებში. 60-იან წლებში ეს უკვე მეორე თაობაც მოიწყო და ხდება ეს პროცესი, როცა ბანდიტიზმი დაიწყო, ხო? ქაოსი ახსოვთ 92 წელს. 60-იან წლების დასაწყისში თქვენ თბილისში უნდა გენახათ, აქ რა ხდებოდა, ხო? როცა ну, რა ვიცი, ასე იგი, მოაზროვნე ხალხი ნელ-ნელა ისპობოდა, როცა არაფერი არ დარჩა, ხო? იყო რამდენიმე ოაზისი, თქვა, თავისუფალი აზროვნების, რომელიც საზოგადოებრივში, ასე თქვა, როლს ვერ ასრულებდა და ამიტომ როცა ილია მეორე გახდა ეკლესიის ხელმძღვანელი, ესე იგი ეს იყო ისეთი იმედები. ესე იგი მთელი ქართული ინტელექტუალური დადიოდა სიონში და უსმენდა მის გადაგებას, ვიდრე არ დაინახეს რა სამწუხაროდ ილია არაჩოლებრივი პიროვნება შეიძლება არის, მაგრამ არც ოდნი და არც თქვა გამტრიახობით ვერ შეესაბამებოდა დღევანდელ მოთხოვნებს სამწუხაროდ. ჩემი აზრი, რა თქმა უნდა, ყველა ალბათ ამ არ დაეთანხმება, მაგრამ ესეთი შეგზნება გაჩნდა უკვე 80-იან წლებში. და მე შეცდომები ეკლესიამ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი დაუშვა და დღესაც უშვებს. მაგრამ ის რომ მოდელ შეუძლია თქვა, მე ყველგან მიშვი. ყველგან შეუძლია უგურიგოდ შევიდეს ის რაც ხებს არ შეუძლია. ეს არის საზოგადოების ბრალი, ეს არ არის ბრალი. ეს არის თანასწორობის პრინციპის დარღვა რაღაც. თანასწორობა ხო ამ თანასწორობა იდეალური ფორმით არ არის, თანასწორობა არის პროცესი. აი, თუ ჩემი ჩათვლა. ეს არის პროცესი, საიდანაც უნდა მიდიოდეთ, მაგრამ ჩანს ეს პროცესად კი. ხო, პროცესად უნდა ეკმეოდეს. იგივე ეხება ყველა სხვა სამყაროს თემას. და სოლიდარობა. მოდი, ინტეგრაცია. მეგობრებო, ბევრი სრულელი იყო, ხო, სულხანის ხელი მახსოვს. კი, ქრისტე. და ქრისტეს. და მე რელევანტია. ძალიან მოკლედ მინდოდა მეთქვა თავზე პანტისთან დაკავშირებით, როდესაც ახსენებდა რაღაც პერიოდამდე ეს ქრისტები, ქრისტიანული საზოგადოება იყო და შემდეგ მოხდა გაქრისტიანებული საზოგადოება. ხო, ხელოვნურად გაქრისტიანებული. კი, აი ზუსტად ეგ უნდა მეთქვა. მაშინ ის გამახსენდა რაღაც სამაგისტროზე მუშაობდი და ბაინდურაშვილის მიერ ამოჩენილი რაღაც წერილი იყო. თუ სწორად მახსოვს, თუმანიშვილის არქივიდან, სადაც წერდა ერთ-ერთი რუსი მაღალჩინოსანი ხელისუფლებას, რომ ან ბოლოს ერთ ციტატას მოიყვანონ, ან კავკასიაში ან ჩეშნებს ამ ხალხმა გაქრისტიანება არის ერთადერთი საშუალება, რომ კავკასიაში მშვიდობა დადგესო. და შემდეგ უკვე რაღაცა პერიოდის შემდეგ იქნება საზოგადოება, ფიქრობ სახელი მართლმადიდებლების აღდგენის თუ რაღაც ასეთი თუ გავრცელების საზოგადოება იყო და ამ პერიოდში რაღაც ასეთი სახელი ხო ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ შემდეგ უკვე პანკიში, შემდეგ მათე ალბუთაშვილი წერდა მგონი პანკის ხეობაში ამ ქრისტიანების გაქრისტიანებასთან დაკავშირებით, რომ რაღაცა ბენეფიტებს იღებდნენ ისინი, ან მოხდინენ რაღაცას და ასე ბევრი ადამიანი მიყავდა თუნდაც ალაზანზე, სახელებს ამობდნენ, რომ აი დღეიდან შენ ეს გერქმევა და წერდა რომ სანახსახში მოვიდო და იმ სახელსაც ივიცხებდნენ, მაგრამ ეს საზოგადოება ჩაწერილი იყო როგორც დაუშვათ ქრისტიანი საზოგადოება პანკის ხეობაში, თუმცა მე ფიქრობ რომ პანკის ხეობაში საზოგადოება არც ქრისტიანი იყო არც მუსლიმი და ძირითადად მაინც იმას მისდევდა. ხო და ბოლოს ამ ასეთი საზოგადოებიდან მოხდა ამათი ასე რომ გადასვლა მუსლიმურ ანუ რელიგიაში, ფიქრობ რომ ამ ბოლო პერიოდში გადავიდნენ ესენი ჯერ 50-იან წლებიდან ეს. იმიტომ რომ არეული
თუნდაც მეც კი მახსოვს დაუშვათ ის სადაც დაუშვათ ვიზრდებოდი არც ისლამური არც ქრისტიანული რაღაც რიტუალები ასრულდებოდა სრულდებოდა ის ძველი ანუ ახალი მთვარე რო ამოდის ის უნდა ხდება და ეს წარმართული რაღაცა ისე რომ საყველაზე სწორი მგონია რომ ეს მიქს შერეული საზოგადოებიდან მოხდა ამათი გადასვლა რელიგიაში წარმართული განაკა ქრისტიანო თხარ და ღორს რო ყლავენ ეკლესიაში ახლა ის წარმართულია აბა ქრისტიანსაც კომენტარი დიახ ყველას ყველასაც ძალიან დიდი მადლობა ხალხნაია ბატონია საინტერესო მოხსენებებისთვის ორი კითხვა მექნება პირველი არის დაკავშირებული ფობიებთან ანუ როგორ ფიქრობთ დღეს არსებული ფობიები მაგრამ როგორც მივხვდი უკვე 90-იანიდან მოდის გულწყობ იგივე ისლამოფობიას არმენოფობიას რაც საკმაოდ ძლიერი არის დღევანდელ რეალობაში არის თუ არა აღმოჩენებული თქვა რადიკალური ნაციონალიზმის საფუძველზე აი თქვენ საუბრობთ გამსახურდიაზე ამბობთ რომ იმდენი არ გაუკეთებია რადგანაც საუბრობდა ხო მაგრამ ამ საუბრებმაც ალბათ რაღაც მხრივ შეუწყო ხელი ამ რადიკალური ნაციონალიზმის აღმოჩენებას თუ გაძლიერებას იმ პერიოდში ხო თუ არსებობს კიდევ რაიმე ჩვენთვის ნაცნობი ან უცნობი ფაქტორები რამაც ხელი შეუწყო ფობიების აღმოჩენას დღესდღეობით საკმაოდ ძლიერია და ყოფს საზოგადოებას ხო იმის რომ ის ინტეგრაციასაც ჩვენ ვცდილობთ და მეორე შეკითხვა არის ძალიან მაინტერესებს არ საუბრობთ ამაზე ულტრანაციონალური ჯგუფების აღზევება რომელიც დღეს მძლავრად არის საქართველოში როგორ ფიქრობთ ასევე არის ეს თუ არა თქო სახელმწიფო პოლიტიკის არარსებობის ნაყოფი არის ეს თქო რადიკალური ნაციონალიზმის ეს 20 წლიანი აღზევების თუ გაძლიერების შედეგი თუ არის ეს უბრალოდ პოპულიზმის ნაწილი რომელიც დღეს მსოფლიო თქვათ ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანაშიც არის და რამდენად საშიშია დღევანდელ ქართული სახელმწიფოებრისთვის ეს ორი კითხვა მექნება და ქალბატონ ნაირას ვთხოვდი რომ აი იმაზე რაზეც საუბრობთ კითხვა არ არის არა უბრალოდ თხოვნა იქნება ქალბატონ ნაირასა რომ რაზეც საუბრობთ იგივე აი ლეკებს რო ჩაუკეტა ბატონმა გასახობია და ნაისოფხემა რო გამოიხო ეს მასწავლებელი ამის შესახებ ლიტერატურა თუ არსებობს უმეტეს ჩემთვის პირადად არ იყო ეს ფაქტები ნაცნობი თუ ეს თქვენი ასე ვთქვათ პრაქტიკიდან მოდის მე არ მეპარება ეჭვი ფაქტებში უბრალოდ მინდა რომ ნაშრომებში გამოიყენოთ და თუ შემიძლია რომ წარმოვიდგინო აი ეს მადლობა ძალიან დიდი კარგი დაგაიჭა არა უკვე ლევანსაც რა კომენტარი და მერე კითხავს რა უპასუხოთ გასკავთ მე არ ვაპირებდი დისკუსიაში ჩარევას უბრალოდ ძალიან საინტერესო დიალოგი წარიმართა თქვენ შორის რომ თითქოს თურქეთში განათლების მიღება ეს ყოფილა მხოლოდ აღქმის პრობლემა და თურმე ეს რაღაც აბსტრაქტული პრობლემაა მეგობრებო მე ძალიან ბევრი წამიკითხავს მე თვითონ არ მუშაობ ამ თემაზე მაგრამ ბევრი წამიკითხავს თურქეთის სახელმწიფო შესახებ. სანამ ეს პანდემია იქნებოდა, ორჯერ ვიმოგზაურე იქ. და ეს არის სახელმწიფო, რომელიც სრულიად ანტიჰუმანურ პრინციპებზეა აგებული. ოპოზიცია არის სრულად შევიწროვებული, სოციალური ჯგუფები, რომლებიც იბრძვიან გათავისუფლებისთვის, არიან ციხეში ჩაგდებულები, რელიგიას იყენებენ თავიანთი იმპერიალისტური ინტერესებისთვის. შესაბამისად, დიახ, პრობლემაა თურქეთში მიღებული განათლება, მით უმეტეს რელიგიური განათლება, როდესაც რელიგია ამ სახელმწიფოსთვის არის იარაღი. იარაღი თავისი რაღაც პოლიტიკური ინტერესებში მის გატარებისა რეგიონში პოლიტიკური ინტერესების გატარებისა და ამიტომ მე ძალიან მომეწონა ეს აქცენტი რაც აქ დაისვა რომ ჩვენი პოლიტიკა უნდა გქონდეს ჩვენი რელიგიური პოლიტიკა რომელიც თავისუფალი იქნება აი ამ მეზობელი იმპერიების და რაღაც ძალების გავლენისგან და აი მაგალითისთვის აი დავსვამ თქვენთან ესეთ კითხვას არ არის პრობლემა თბილისის სასულიერო სემინარიაში მიღებული რელიგიური განათლება რომელიც უმეტეს შემთხვევაში აწარმოებს ექსტრემისტულ ბნელ და რადიკალურად განწყობილ რელიგიურ ლიდერებს. ალბათ უმრავლესობა ასე ვთქვათ პრობლემებისა ასევე შეიძლება წარმოვიდეს თურქული რელიგიური სასწავლებლებიდანაც. ასე რომ ეს მარტო აღქმის პრობლემა ჩემით არ არის. ალბათ ეს უფრო რიტორიკული კითხვაა. აღქმის პრობლემა მე მგონი მაინც პირველ რიგში, იმიტომ რომ ამ ახალგაზრდებმა სადმე უნდა მიიღონ განათლება. თურქეთი ყველა ამ ასე ვთქვათ მომენტის გათვალისწინებით, რა თქვენ თქვით, მაინც უკეთესია ვიდრე საუდის არაბეთი. სადღაც უნდა ისწავლოს ამ
როცა საქართველოს ამოსაშოლებას არ აძლევს. ამიტომ პრობლემა ერთია, რომ თქვენ არ მოგწონთ და გეთახმებით, რომ გვიკიდეთ ზოგი რადიკალური იდეები ჩამოდის, ზოგი შეიძლება თურქეთის სახელმწიფო ინტერესების გამტარებელი იყოს, მაგრამ მთავარი პრობლემა დღეს არის აღქმა, იმიტომ რომ აღქმა არის, რაც მათ ასე ვთქვათ უპირისპირებს მოსახლეობას. რაც ეხება იმას, რაც თქვენ და რა თქმა უნდა, ამიტომ უნდა იყოს სახელმწიფო პოლიტიკა. მაგრამ რაც ეხება სასულიერო აკადემიას, მისი პირველი რექტორი იყო ფილარმონიის ყოფილი პარტკომი. Ну, а мы там ратом гикурит, ро. А, ისე საკითხს უბრუნდებით. გია, ის აღქმა საიდან მოდის? ის აღქმა, როდესაც ჩვენ ამბობთ ლაპარაკობთ ფობიებზე, ხო, გარკვეულ შიშზე. ჯერ უნდა შეისწავლო რა საფუძველი აქვს იმ შიშში, საიდან მოდის. და ის უნდა განმარტო. ეხა საქართველოში ისლამის წინაშე შიშია, ეხა ევროპაში არის ისლამის წინაშე შიში და ეხა საქართველოში რო იყოს რა გასაკვირია, ხო? რა აქვს იმას ისტორიული მეხსიერება? ისტორიული მეხსიერებას ვერ წაშლი. ეს ძალიან რთული პრობლემაა, ეხა მე რომელიც სულ ამ ტოლერანტობაზე და იმაზე ვუშაობ და თვითონ ისეთი ახლო მეგობრები მყავს მუსლიმები და მყავდა და რაღაცა მეორე დედას უძახდი ისეთი ახლობლები იყვნენ ჩემთვის და გადავხედე გიამიწის მამადიან მესხების დაცვას კინაღამ სიცოცხლე დამიჭდა მეც და ჩემ შვილსაც გარეთ ვერ გამომდიოდით ისეთი ამბავი იყო ეს ზვიან გამსახურდია 10000-იან და 20000-იან მიტინგებზე აცხადებდა რომ საქართველოსკენ დაიძრა თურქ სელჯუკთა ლაშქარი და წინ მოუძღვება ნაირაკევები წაგვიდგეთ ეხა ეს რა სახეა მაშინაც ჩვენ უკან მოვდებ არა ეს იგი და მთელი ის ხალხი მიტინგიდან ჩემი სახლისკენ მოდიოდა მე გაგიჟებული ჯგუფები და ეხლა ადვილი ამაზე სიცილე ვარ ინ ძალიან ძნელი იყო მაგრამ რატო გე აი ჯერ უნდა ეს რატო აფუძნებდა ის ამაზე ის ხალხში რეალურად არსებობს შიში ისლამისადმი და იმას აფუძნებს აი და რატო არსებობს ეს შიში ეს ხალხმა ის ისო სახელმწიფო არ გააჩნია პატრონი არ აყავს არავინ დამცველი აქ არ აყავს ყველა თავის პრობლემას ეს პოლიტიკა არის ბიზნესი შემოსავლის წყაროს ძიება ვინ დაიცავს აი ეს შიში დაუცველობის არის რაც აძლიერებს ამ დამოკიდებულებას ვაიმე იქ აჭარა მუსლიმები ვაიმე თურქეთთან დადია ეხლა ეს ერდოღანი წარამა რა აცხადებს რომ ეს იქ საქართველოს ჩვენია ისიც ჩვენია მეტი რა უნდა ადამიანს სრულად დაუცვას არაფრის მქონეს მშიერს კიდე ერთი საინტერესო მივდივართ იმასთან რომ არავინ არ გიცავს და შენი სახელმწიფო წარადგა გაიარ და ამიტომ არის ეს ფობიები ესეთი გადგმული რაღაცაში ხო აი ფობიები სულ გეუბნები აი სამეხი მეგობრები სამყავს და საქართველოსში რო არის რაღაცა ფობიას კი არ დავახმარდი არის წენა სომხების მიმართ და სულ ვეძიები ხოლმე ამას რომ აი ერთი ძალიან კარგი ავტორი იყო ხო და მომწების სასამხედრო და მე ვთქარი ერთხელ მეთქი დავჯდეთ და ტელევიზორში ტელევიზით ვილაპარაკოთ რაც კი სომხებს და რაც კი ქართველებს მე ანეკდოტებს იგონებენ ასწრიცი ჩამოგითვლიან ისტორიულ ფაქტებს რაც სწორია გეტყვიან იმას აი ჩაკრულო გამოაცხადეს რომ სომხური სიმღერა რუსთაველზე ამობენ რომ სომეხია და შევეკითხები მე იმას აი ტელევიზიით თქოს ესენი ასე ამბობენ და თქვენ რა პოზიცია გაქვთ ერთი ქოთა ღაღადი ჩვენ დაწერილი ხო არა ილია ჭავჭავაძე რა წერია რაღაცები რეალურად არსებობს რაც უწენა შიში წენა უგროვდება უგროვდება ხალხს და ამის გამფანტველი არავინ აღარ არის. აი რომ ამბობთ რომ ხა ისეთი წარმომადგენლები საზოგადოებს ილია ჭავჭავაძე და ასეთები და ივანე ჯავახიშვილები აღარ აკვავს. რომლების იყო კი იყო ეს, მაგრამ წარსულზე ხო ვერ ავაგებთ ჩვენს მომავალს. ხო? ტრობაზე ხო ვერ ავაგებთ ჩვენს მომავალს. დავილაპარაკოთ და თქვათ რომ ეს ნუ ითქმება. იმიტომ რომ ხალხს წყინს ეს და ვერ პატიებს. გაცილებით რომ სიმართლე არავის არ უნდა. და ესეთი ზოგადი თეორიები თვაპარაკი ყველაზე ადვილია, მაგრამ ფობიას ჩაეძიეთ, აბა რატო ეშინია იმას? და აღმოჩნდება რომ ის უნდა განმარტო ის მიზეზი. თორე აქ რაღაცა საფუძველი ყოველთვის. აი რა მოვა ქსენოფობია, ცუდია ცუდი ქსენოფობია. უცხო, უცხო, უცხოსი მეშინი, აბა რა არ ვიცი ვინ არის. არ უნდა მეშინოდეს? უცხოსი რაღაცა მაფრთხილებს, იმიტომ რომ არ ვიცი ვინ არის, მე თვითონ ეს ბავშვს როგორ გავუშვებ, ხო ბავშვს მეუბნებ რომ უცხოს არ გაყვე.
მაგრამ როდესაც არის კეთილგანწყობა, მე საშუალება დავილაპარაკო, დავსხდეთ ადამიანურ სივრცეში მოხვდეთ, მე იფანტება ეს შიში, თორე ინსტინქტებს, აი გენიალური მეცნიერი ამბობდა ჯერ კიდევ გასულ საუკუნეში, რომელიც აკრიტიკებდა და კარიკატურულს უწოდებდა დასავლეთის დემოკრატიას, იმიტომ რომ ძალიან ბევრ სიმართლეს გადაუსვა ხაზი. და ის ამბობს, რომ ის რაც ადამიანში არქეტიპულია, ჩადებულია მის ბუნებაში, იმას ნუებრძვით უკუ შედეგი გექნებათ და ერთი არის გაფრთხილება, სიფრთხილე უცხოს წინაშე. ნუებრძვი ამას არ განუმარტე, სიტუაცია შეუქმე. და ესე იგი, და მთელი რიგ მომენტებს კარიკატურულს ეძახდა ამ დემოკრატიას, იმიტომ რომ უამრავ რაღაცას არასწორად განიხილავს. ხო, ისევე როგორც, რომ არ უნდა იყოს არავითარი იერარქია ოჯახში, უფროს უმცროსების ინსტიტუტი უნდა მოისპოს. აი ეს თვითონ ევროპელების დიდი მოაზროვნების ანალიზი გეუბნებით, მე თქვენ რომ უამრავი რაღაცა საშინელი შეცდომა მოხდა და მივიღეთ ანარქია, დაინგრა ყველაფერი, ოჯახიც, უფროს უმცროსის, დედაც, მამაც, უყვება და მივიღეთ რაღაცა საშინელი მდგომარეობა ეხლა. ხო და აი ამ ფობიებზეც მაგას ლაპარაკობდა, რომ ესე იგი გამოიკვლია, რატო ეშინია. აი ჯერ ესა და იმაზე უპასუხე. თორე თუ ეთქვი რომ შენ ხარ დამნაშავე რეტროგრადი, როგორ ამბობ მაგას? ამბობს. ჩამორჩენილია ხირა. ხო, ჩამორჩენილია, პროვინციელია, ბნელია. და რატო აი ეს ხო უნდა განუმარტო არ ეს ის ის. რაც მე ის არის ახლა. ხო, საწინააღმდეგო ის პოზიციებია ევროპაშიც არა, როგორი არის ანტიმუსლიმური განწყობილება, აი ეს ის საწინააღმდეგო არის მეორე რომელიც პირიქით უნდა მივიღოთ, უნდა დავეხმაროთ, ამობ და საზოგადოება შეჯახებულია ერთმანეთს. ხო და აი ეს არის რა, სიმართლე და კონკრეტიკა. აი ალბერტ შვაიცერს აქვს, ნუ რასოდეს მოიქნებით აბსტრაქტულები. ყოველთვის იყავი კონკრეტული. რაშია საქმე, რატო გეშინია? მოდი ამაზე ვილაპარაკოთ. და რა იმაზე რომ მეკითხა რაღან გეშინია, შენახარ ჩამოწერილი, შენახარ ბნელი და რეტროგრადი. აი ესეთი ძალიან დიდი პრობლემა, რაც ჩვენმა მახინჯმა ნეოლიბერალურმა ფილოსოფიამ აქ დაამკვიდრა, რომ თუ ვინმეს რამე არ ესმის, იგივე არის ნაციონალიზმიც და იგივე არის ყველაფერი. უნდა თავისი, უნდა რომ არ წაილეკოს თავისივე ქვეყანაში, რა არის ამაში გაუგებარი? არ სხვებისგან არ წაილეკოს. სტუმართ მოყვარეობაც იცის, სტუმართ მასპინძლობაც იცის, ყველაფერი ყოველთვის გახსნილი იყოს, ყოველთვის ღია იყო, ყველაფერი არ უნდა რომ ცილესობაში მოექცეს თავისივე მიწაზე. რა არის ამაში დანაშაულებრივი? ეხა გეკითხებით მე თქვენ. რა არის? ყველაფერს აქვს თავისი ზომა, წონა, კეთილგონიერება და შეფარდება. ხო არ შეიძლება ყველანაირად შენ ხალხი გასრესო, საკუთარი. და ყველაფერში უთხრა, ყველაფერში სწორი არა ხარ შენ. ხო. აი ეს არის ცილა. ფობიები, თურქული ფობია მართლა ძალიან საინტერესო რამეა. აი თქვენსაც შეიძლება საინტერესო იყოს და არ იცოდეთ. ქონია სულ მიკვირდა აღმოსავლეთმცოდნეობის ინსტიტუტთან ქონდა ბევრი ურთიერთობა და მივაქცია ყურადღება რომ ირანისტები გიჟდებიან და ირანზე. ძალიან უყვართ ირანული კულტურა, ირანი და ასე შემდეგ. თურქოლოგებს ეჯავრებოდ თურქეთში. რაშია საქმე? მე გამახსენდა რომ თურქოლოგიის мама საქართველოში იყო ოთარ გიგინეიშვილი. ოთარ გიგინეიშვილი იყო ცნობილი ასე თქვათ სპეცსამსახურების მაღალი ჩინი, რომელსაც მოსკოვში თავის კაბინეტი ჰქონდა, რომელიც უყურებდა თურქეთს როგორც ნატოს წევრს და პოტენციურ მტერს, რომელიც უნდა ასე ვთქვათ შეისწავლა როგორც მტერი. და ირანისტები იყვნენ, რომლებიც სწავლობდნენ ძველ კულტურას ირანის, ირანს არ ესაზღვრები, ნატოს ქვეყანა არ არის. ეს პატარა რამეა, მაგრამ ერთ-ერთი ელემენტია იმ თურქული ფობიის და ფობია ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, თურქეთი რაც არის, ყველამ ვიცით და ერდოგანი რაც არის და თუნდაც კამალა ათათურქიც რაც იყო და ვთქვათ ბერძნების და ყველასი პრობლემა ჩვენ კარგად გვახსოვს. მაგრამ საქართველოს არის პარადოქსულ სიტუაციაში, ფორმალურად ჩვენ ვართ თურქეთის უახლოესი მეგობარი და კიდე უფრო ამიტომ კიდე ეს ფარული შიშები კიდე უფრო აქტუალურია, რომ ვაი რა შეიძლება მოხდეს, ხო? და მით უმეტეს რომ თურქეთის გავლენა კაპიტალი შემოდის აჭარაში, თურქული და ასე შემდეგ და ეს შიშები, რომელსაც ისტორიული საფუძველი, იგივე ისტორიული საფუძველი აქვს, ვთქვათ, არმენოფობია, არმენოფობია ბევრად უფრო სუსტია ვიდრე თურქული შიში, მე რომ ვკითხო. აქაც საფუძველი ის რომ არ არის რეალური
ისტორიკოსები მართლა არა ყავს. არა, არა. ის რომ საბჭოთა პერიოდის ისტორია ან პოსტსაბჭოთა არის უცხოელების დაწერილი ერთადერთი. ქართველი ისტორიკოსი საქართველოს ისტორიას თუ უნდა ვიღაცა საინტერესებს, ან შიუნის კითხულობს, ან სტივენ ჯონს. ხო, ეს არის ვთქვათ ჩვენი უბედურება, მაგრამ ეს არის სწორედ იმ ინტელექტუალური სიღატაკე, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით. ეხლა არმენოფობია, ის რომ არავინ არ ლაპარაკობს ქართულ სომხურ ომზე, ვთქვათ 18 წლის. ის რომ ეს ანარიან, ესე იგი, ეს არის მართლა არმენოფობები და ვისაც ეჯავრება სომხები და წერენ ვიღაცა ერთი ორი წიგნისა მაქვს, რომელიც უ ყველაფერი უბედურება ხადია სომხების არის, ან არიან ადამიანები, ვინც ცდილობენ ამ საერთოდ ამ წავე თემატიკას ხარი ამ აუ არო გვერდი. ძირი რა თქმა უნდა სად არის? ძირი არის ის, რომ არმენოფობია გაჩნდა დაწყებული მე-18 საუკუნეში. პრინციპში. ეკონომიკური პროცესი. მე-19 საუკუნეში, როცა 29 წლის ადრიანოპოლის ხელშეკრულების მერე სომხები გადმოსახლდნენ საქართველოში, როცა ფაქტიოდ იგივე თბილისში შეიქმნა სომხურ რუსული ალიანსი, რომელიც მართავდა ქალაქს. ხო, პრაქტიკულად არც ერთი ქართველი მერი არ იყო თბილისში. ხო, ეს იყო ასე ვთქვათ, სოციალური დაპირისპირება, როცა ბიზნესი იყო სომხების და ქართველები იყვნენ გაღატაკებული თავადაზნაურობა, ანგლეხები და ასე შემდეგ. ამ სოციალურ ძირებს მე დაემატა 18 წლის ამბავი, როცა ნოე იორდანიას პოლიტიკა იყო ინტერნირება სომხების და ასე სომხურ-ქართული ომი. თემა არის. თონაზე რატო არ ახსენებს? ვინა? გიგორის ბრძოლა, ანუ როდესაც სომხები და ქართველები ებრძოდნენ გვერდით. ბრძოლა ძალიან დიდი ხნის წინ იყო. ახლა ასეთი შორი ის რომ სწრაფად იცვლება დამოკიდებულება შედარებით განწყობები, ახლა ეს არ გერდი. ეს არ ახსენება, მაგრამ ქართული სომხური. ხო, ხო, ხო. ხო, ეს უწყვეტია და ის არის 10 საუკუნოვანი წყვეტაა. არის ხოლმე მერე ეს პრობლემა და ეს გასაგებია, მაგრამ მიუხედავად ამისა, ესა პროცესია, რომელიც მე მგონი ნელდება. ახლა რაც ეხება რადიკალურ ჯგუფებს, რადიკალური ჯგუფები იარსებებს ყოველთვის. რადიკალური ჯგუფები სახელმწიფო რა თქმა უნდა ცდილობდეს, რომ რადიკალური ჯგუფები გააკონტროლოს და ფარგლებს, ესე იგი, სამართლებრივ ფარგლებში მოათავსოს. ყველგან არის გერმანიაში არის რადიკალური ჯგუფები, ყველგან არის, მაგრამ მათ იციან, რომ ნებისმიერი ქმედება იქნება დასჯადი და აქ იგივე მკალავიშვილი იქნება თუ ვიღაცა იქნება დაუსჯელი იყო წლების განმავლობაში, იმიტომ გაკვირებული ხსანამ ხელისუფლება არ გამოიცვალა, ხო, აბსოლუტურად დაუსჯელი იყო ეს ადამიანი. ასევე დაუსჯელები არიან ხშირად ექსტრემისტები, იმიტომ რომ ისინი აპელირებენ სწორედ აი მძირეულ ხარდაჭერას საზოგადოებაში. საზოგადოება კიდე ადვილად ხდება პოპულისტური ლოზუნგების მსხვერპლი. იმიტომ რომ პირველ რიგში აკლია განათლება. აკლია ცოდნა. აკლია ცოდნა. იგივე ხდება ყველგან, აი როგორც ნაირამობს, იგივე სომხურ საზოგადოებაში იმდენი მითი არსებობს ქართველების შესახებ. ეს მითოლოგია ცოცხალია, როგორც მითოლოგია. რეალურად უსაფრთხოების პრობლემა თურქეთი არის. განა არ არის, აბსოლუტურად ლევანს ვეთანხმები, არის თურქეთის პრობლემა, მაგრამ არანაკლები პრობლემა არის აღქმა. ასევე რა თქმა უნდა, პრობლემა არის სომხეთი დღეს, იმიტომ სომხეთი არის რუსეთის მოკავშირე. ნებისმიერ დროს სომხეთში მდებარე, თქვა, სამხედრო რუსეთის სამხედრო ბაზებიდან შეიძლება დაიბომბა კიდეც. ჩვენ ვიცით, რომ 2008 წელს იყო რამდენიმე თვით, კი, ნამდვილად იყო ასე იგივე. არ ყოფილა. ეს თქვენ რისაფუძველზე? არ ყოფილა. რისაფუძველზე? არ ვიცი, საწაიკითხეთ. და მაშინ ერთნაირი ტონაზე ვარ, მდგომარეობაში და ერთნაირი. ერთნაირი პოზიცია. არ ყოფილა ვერ ვიცი, მაგრამ მახსოვს მე კონკრეტული რამდენიმე ფაქტი, მო აი არა. საიდან? არა, მართლა, და იმიტომ რომ სულ საიდან? ეს დისკუსია ალბათ დისკუსია იქნება იმაში. მე სხვა დროს გავა. შევაჯამოთ რაღაცნაირად. მაგრამ ყოველ შემთხვევაში აღქმაში ეს არის. ისევ აღქმა ამ გადამწყვეტია. არ არის გადამწყვეტი, იყო ის თვითფრინავი თუ არის. აღქმა არის, ხალხ ჯერა რო ეს იყო, ის რო იყო ბაგრამიანის ასე თქვა ბატალიონის აფხაზეთში. ის რო რატო არ ვინარწეს ბაგრამიანის ბატალიონში რამენი ქართველი და რა მნიშვნელობა აქვს? აღმაზე ვლაპარაკობ. რა არის გამდებარე? მე მგონი კაპიოთო. ის რეალურად შეიძლება არც ბირობიჯანში, აგერ ციგნების ის რო არის, ებრაელები რო ცეკვავენ და ბირობიჯანში კიდე მე მგონი ებრაელი აღარ დარჩა, ხო? მაგრამ ებრაული რესპუბლიკა ქვია. სახელებზე და აღმაზე ვლაპარაკობ. რა თქმა უნდა. ხო, ამიტომ მომჩი კიდე რაღაცა იყო რამე კითხვა. ხო, მეტი ვერაფერს ვერ ვიტყვი სამწუხაროდ და რაც ახება ექსტრემისტულ ჯგუფებს, ამას უნდა კანონის ფარგლებში ჩასმა და იარსებებენ.
там хорошая джама. Да, там хорошая джама. Первое решение с ними было бы, да, когда я ходил в Каналис, Косиствис, что здесь нам было отпивать, коня копна, да, им кому-то слева сказали, рева, рамочит, коня хавит, о, отмазать я не дам, а нам дать лапидан. Да, Кидат ერთი ორი სამწუხაროა ისტორიას მოგიხედავ. გასართობად უკვე. 1962 წელია მე მგონი, თბილისში ჩამოდის ნიკიტა სერგიძე ხრუშჩოვი და ფიდელ კასტრო. Да, ასე ვთქვათ, მე პატარა ბავშვი ვარ, ბაირაღი მომწეს ხელში და ამ დროში ხელში ვდგევარ, ასე ვთქვათ, აღმოშენებლის გამზირზე მე მგონი, უნდა ვიქნიოთ და უცებ მოდის ღია მანქანა და შიგზის ორი ერთი პუტკუნა
თამუტლებელი კაცი და მეორე შედარებით მაღალი წერებიანი. ორივე თბილისის ცნობილი გიჟი. ერთი იყო მიხო, წერებიანი მხატვარი იყო, რომელიც გაგივიდა და მეორე იყო კიკა, კიკა ყველამ იცოდა. კიკა და მიხო მოდიან ესე იგი და ხალხს უქნევენ და ნუ ესე იგი ჩვენ ამ დროშეც ვიქნებ და არის დიდი ასე თქვა ხიარულება. და რამდენიმე ერთი ორი საათს მერე მან ნამდვილმა ხრუშოვმა და იმან ჩამოიარა. და დიდხანს ვფიქრობდით, ვინ გააკეთებდა ასეთ რამეს, იმიტომ რომ მაგრამ ხო არ არის ადვილი, ეს ღია მანქანა 62 წელი. ეთყობა ქართული KGB იყო ასე თქვა ხრუშოვის ძალიან ძინავდე გამწყობილი და ეხლა მეორე ესე იგი 15 სადღაც წლის გვიან კითხულობ გაზეთში. ჩხადია მოხდებოდა, მოხდებოდა. კი, მაგრამ მე ეს კარგა მახსოვს ეს. მეორე ისტორია შეიძლება აღარ გახსოვდეთ, 78 წელია. საბჭოთა საქართველოს საქართველოსში ცენტრალურ კომიტეტში არსებობდა განყოფილება, რომელიც იყო ორი განყოფილება, ერთი განყოფილება იყო სხვაშეს მეცნიერების, რომლის ხელმძღვანელი მერეზვიად გამსახურდიას პირადი კაბინეტის იყო უფროსი. მე რა პრემიერში ეს იყო სოციალისტური რიტუალების განყოფილება. ვინც მოიგონა თბილისობა მაგალითად ამ განყოფილებაში, მაგრამ ეს რას ვკითხულობ, რომ იცით, ყველაფერი ქრისტიანობაში კი არ არის ცუდი. აი მაგალითად არის ესეთი რიტუალი ნათლობა. და ჩვენ ფიქრობთ იმას, რომ აი არარელიგიური ნათლობა შემოვიტანოთ. დიდხანს ჰქონდა ბჭობა იმაზე, რა დავარქვათ ამ ნათლობას. და მერე არის მეგრული სიტყვა, ესე არის რაღაცა, ისამ გადავწყვიტეთ გურული სიტყვა დავარქვა ჩევარნაძის გროვარი, ბუდუობა. და პირველი ბუდუობა ჩატარდა რიტუალების სასახლეში, პირველი ბუდუა დედა არის ნანა, ნანი ბრეგვაძე, ბუდუა მამა არ მახსოვს. ესე იგი, აი რეალობა რა იყო საბჭოთა, ასე ვთქვათ, პატარა ანარეკლი რეები ხდებოდა. უკაცრავად, მეც გეტყვით ერთ ეპიზოდს, უღონდ აბსოლუტურად განსხვავებულს და ასე ვთქვათ, სხვა რეგისტრის. არის 91 წელი უკვე და მიდის სისხლის ღრა, გაჩაღებული არის სამხრეთ ოსეთში დახოცილი ხალხი, საშინელი სისასტიკეები და უბედურებები, რაღაც ეს პერიოდია და უკვე, ესე იგი, 90 წლის ბოლოდან ხო დაიწყო ეგა და რაღაცა და ამ დროს ჩვენ ამ წამოწყებული გვაქვს მოძრაობა კავკასია ჩვენი საერთო სახლი და ერთი მიკროავტობუსით წასულები ვარ ჩრდილო კავკასიაში, ზურაბ ჟვანია მე, ესე იგი ჩემი ისა მიხო, თამრიკო, უჯუხულო ჩვენი თანამშრომლები და ბავშვები გვახლოს კიდე, ჩემი შვილი ვერ დავტოვე, პატარა იყო და ამათაცა წასულები ვარ ჩერკესკში, გვაქვს ესე იგი ძალიან მორთულ ადგილას იმასე შეხვედრა ცებში. და მომდივართ ახლა იქედან და იმდენად დაძაბული არ მიგომარეობა, რომ ჩვენ არ შეგვიძლია სამხრეთ ოსეთით გავლა უკვე. და არ ჩრდილო ოსეთით, არ სამხრეთ ოსეთს იქ არ უნდა გაეკარო. იმიტომ რომ შურის ძიებები მიდის და სამაგიეროს გადახდები და რაღაცა ბევრი ხალხი დახოცილი და ჩვენ გავედით ყაზბეგიდან, რა თქმა უნდა, და ისე წავედით და უკან რომ ბრუნდებით, აღმოჩნდა რომ გზა ჩაიკეტა ყაზბეგში და ვეღარ მომდივართ უკან. და არ ასეთი მდგომარეობა არის ბავშვებით. და წამოვედით, რაღაც ვიზამთ და ნუ ჩრდილო ოსეთით. და ზღოლით ცდილობს, რომ ჩქარა გაატაროს მანქანა და მაშინ ეს ქართული ნომრები ეწერა ზედა მიმას და ძალიან დაცაბულები ვართ მოკლედ და ესეთი ძალიან ჩქარა გავ და არ გაჩნდა ეს მანქანა. ესე იგი ზუსტად ვლადიკავკაზში წარმოიდგინეთ და აი ხო იმიტომ ვლადიკავკაზში გაბუჭდა საღამო უკვე სადღაც საღამოსკენარი წასული და ზღობა რა ქნა ეხლა და იქ პროფილაქტიკა ეგულება სადღაც და შეიყვანა ეს რაღაცა გოლიასტის ამიმასე იქ ბავშვები და რაღაც და კაცები დგანან ოსები იქაური ზოგი თანამშრომელი ზოგი ისე რაღაცები და ერთ ორს გულზე აქვს სურათი შავი არში ესე იგი ახალი მკვდარი ყავს ვიღაც ესე იგი ხო და აი ესეთი ძალიან გამწარებული ის არის ქართველებს საშინელი ხო და გავჩერდით ახლა შეხედეს ქართული ნომრები ავტობუსი ხალხი სასე და რას ვიზამდი ახლა ჩავედი და მივედი ამათთან და
უთხარი რომ ის მეთქი მე მეთქი ქართველი ვარ თბილისიდან ავა და ახლა მეთქი აი ესეთი კონფერენცია გქონდა მეთქი რა კავკასია ჩვენი საერთო სახლი აი ყველაფერს იმას იმის წინააღმდეგ ვარ რაც მოხდა ცხინვალში ამას არ ვიზიარებ ამას ვეწინააღმდეგები და ბავშვობიანად იმ სიშორეზე წავედით ერთმანეთს შევხვდროდით და ალაპარაკებოდით ერთმანეთს მეთქი და მე პირადად ბუდიშს გიხდით მეთქი ყველაფრისთვის რაც მოხდა და აიცით ძალიან ესეთი სასტიკი სახე ქონდა ერთს აი გამწარებული ზეთყობოდა რომ ის იქ დაკარგა ხო და არაფერი არ ვთქვათ არაფერი არ ვთქვათ ამათ მოიყვანენ ისა ძმოს და ელაპარაკდნენ და დადგნენ ეს კაცები და ორი საათი მანქანა აკეთებდნენ ჩვენსას ხო და გაგუკეთეს ეს მანქანა ყველაფერი და ნუ ხელი ჩამომართეთ მერე და წავალეთ აი ეს არის ყველაფერი რითაც სიცოცხლე ღირს ხო აი ამაზე არეაგებდა ყველა ეს უბედურება და მტრობა ისე ვრცელდება იმიტომ არის ესეთი საშიში და მე აი ამ კეთილშობილების მჯერა კიდე რომელიც კავკასიელ ხალხებშია და ყველა ჩვენგანში არის რომ აი ამ დროს შული კი არის რა რაღაც ამახობე ამას ამით მინდა დავამთავრე მადლობა ძალიან